მოგესალმებით მშვიდობისა. რთული დაგრძელი სამუშაო კვირის შემდეგ პარასკევის საქმიანი დილის ეთერს რეიტინგებით გივიწყებთ და რაც თავარია ვიქოფებით თქვენთვის საქმიანი დილით. Pirvelis ეთერში ბიზნეს მედია საქართველოს სახელით მოგესალმებით. მე გიორგი ისაკაძე ვარ. ამ პროექტის ავტორი. Bloomberg მილიარდერების ინდექსის განახლებულ ვერსიას აქვეყნებს და 2017 წლის 26 ოქტომბრის მდგომარეობით რეიტინგში ბიძინა ივანიშვილს 307 ადგილზე ამწესებს. რეიტინგის ლიდერი კვლავ ბილ გეიტსია, რომელსაც ჯეფ ბეზოსი და უორენ ბაფეტი მოყვება, თუმცა Bloomberg-ის რეიტინგის მიხედვით ბიძინა ივანიშვილის ქონება ამჟამად 5 მილიარდ 720 მილიონი დოლარს შეადგენს, ამას Bloomberg ითვლის, ხოლო ერთი წლის წინ კი მათი შეფასება იყო 5 მილიარდ 400 მილიონი დოლარი. აღნიშნული მაჩვენებელი გასული წლის შესაბამის მაჩვენებელზე, ანუ წლევანდელი არის 5%-ით მეტი, თანხაში ქალბატონებო და ბატონებო, ეს არის 275 მილიონი დოლარი. Bloomberg-ს თავისი შეფასების კრიტერიუმები აქვს, Forbes თავისი. მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ Forbes მიეცემა საშუალება უახლოეს მომავალში განაახლოს ეს მაჩვენებელი და შესაბამისი დაზუსტება შეიტანოს თავის ყველაზე გავლენიან და უნიკალურ რეიტინგში. შემდეგი თემა ასევე რეიტინგულია. US News and World Report-მა, რომელიც 30 წელიწადია წლის საუკეთესო უნივერსიტეტების სიას ადგენს, 2018 წლის საუკეთესო უნივერსიტეტების რეიტინგიც გამოაქვეყნა, კვლევამ 74 ქვეყნის 1250 უნივერსიტეტი მოიცვა. და აღსანიშნავია, რომ ამ სიაში საქართველოს მოხვდა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს 59.6 ფულით 359 ადგილი უკავია. შედარებისთვის გასულ წელს კვლევაში მხოლოდ 1000 უნივერსიტეტი მონაწილეობდა. კვლევის ავტორები რეიტინგის შედგენისას სხვადასხვა ფაქტორს ითვალისწინებენ, მათ შორის არის სწავლის ხარისხი, აკადემიური პერსონალი, მეცნიერული ნაშრომები, კვლევები, საერთაშორისო თანამშრომლობა, პუბლიკაციები, რეიტინგები, რეპუტაცია და ცხადია უნივერსიტეტის პრესტიჟი. წლევანდელ სიაში ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერობს 221 უნივერსიტეტით და რეიტინგის პირველ პოზიციაზეც შეერთებული შტატების ჰარვარდია. შტატების შემდეგ ჩინეთი ლიდერობს, მაგრად უბერავს, მაგრად გაჩავს ზოგადად ჩინეთი ამ მიმართულებით 126 უნივერსიტეტი და მას მოყვება იაპონია 76 უნივერსიტეტი, დიდი ბრიტანეთი 73 უნივერსიტეტი. აღსანიშნავია, რომ ბრიტანეთს იაპონიამ და ჩინეთმა საკმაოდ სერიოზულად გადაუსწრეს და გერმანია 58 უნივერსიტეტი. US News and World Report-ის 2018 წლის საუკეთესო გლობალური უნივერსიტეტების ტოპ-10-ში კი ცხადია მოხვდა ჰარვარდი, მეორე ადგილზე გავიდა მასაჩუსეტის ტექნოლოგიური ინსტიტუტი, მესამეზე გახლავთ სტენფორდი, მეოთხეზე კალიფორნიის უნივერსიტეტი ბერკლი, მეხუთეზეა ოქსფორდი, მეექვსეზე კალიფორნიის ტექნოლოგიური ინსტიტუტი, მეშვიდე ადგილს იკავებს კემბრიჯი, მერვე ადგილზე კოლუმბიის უნივერსიტეტია, მეცხრეზე პრინსტონი, 10-ს კი კრავს ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტი. არა, 10-ს ინაწილებს ის ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტი ინაწილებს ვაშინგტონის უნივერსიტეტთან ერთად. ასევე იელთან ერთად, ასე რომ 10-ს კრავს ზუსტად იელი, ჯონ ჰოპკინსის და ვაშინგტონის უნივერსიტეტი. მოკლედ, სიაში მეშვიდე ნომრად მოხვედრილ კემბრიჯის უნივერსიტეტში ჩაბარებას თუ არ გეგმავთ, მის ვებგვერდ შეგიძლიათ მიაკითხოთ და სუპერ საინტერესო მასალაზე ეცნობას მიიღებთ. ფიზიკის გამოჩენილმა და აღიარებულმა ვარსკვლავმა, პრაქტიკოსმა და თეორეტიკოსმა და კოსმოლოგმა და მსოფლიოს ყველაზე ჭკვიანმა და განათლებული ადამიანის სახელით ცნობილმა სტივენ ჰოკინსმა თავისი 1966 წელს დაწერილი სადოქტორო დისერტაცია უფასო ხელმისაწვდომი გახადა დაფართოებადი სამყაროს თვისებების გადმოწერის და წაკითხვის მსურველთა დიდი რაოდენობის გამო
კემბრიჯის უნივერსიტეტის ვებგვერდმა ერთი დღის განმავლობაში მუშაობა შეწყვიტა პროფესორ ჰოკინგზის გადაწყვეტილება გაესაჯაროებინა თავისი ნაშრომი არნახული გამოხმაურება, უზარმაზარი გამოხმაურება მოხდა და დისერტაცია 24 საათში 60,000-ზე მეტმა ადამიანმა გადმოწერა. ნაშრომი სამყაროს გაფართოების მნიშვნელობას და შედეგებს შეეხება. ჰოკინგს იმედი აქვს, რომ მასზე ხელმისაწვდომობის დაშვება ფიქრის შემეცნების და ცოდნის გაზიარების მაგალითიც იქნება. სხვებისთვის კემბრიჯის უნივერსიტეტი კი იმედოვნებს, რომ ჰოკინგსმა შესაძლოა სხვა მეცნიერები წააქეზოს. ოქტომბრიდან კემბრიჯის ყველა კურსდამთავრებულს თავისი სადოქტორო ნაშრომის ციფრული ასლის წარმოდგენას და გასაჯაროებას მოსთხოვენ. უნივერსიტეტი ასევე ეცდება დაარწმუნოს ყველა თავისი ძველი კურსდამთავრებული, რომელთა შორის 98 ნობელიანტია, ნობელის პრემიის ლაურეატია, რომ ჰოკინგსის მაგალითს მიბაძვა. შედარებით რეალისტურ სამყაროს და მის სტატისტიკას დაუბრუნდეთ. კვლევითი ცენტრის სტატისტას ანალიტიკოსების რეიტინგია შემდეგი საქმიანი დილის გადაცემაში. ეს გახლავთ Made in Country ინდექსი, რომელიც წარმოების კუთხით თითოეული ქვეყნის რეპუტაციას განსაზღვრავს. რეიტინგი 52 ქვეყნის 43,000-ზე მეტი ადამიანის გამოკითხვას ეფუძნება. საკვლევა აჩვენებს, რომ ზოგადად მომხმარებელთა თვალსაზრისით ევროპული ქვეყნები უფრო გამოირჩევიან სანდოობით. რეიტინგის ლიდერი წელს გერმანია, 10 ჰოლანდიამ დახურა, ხოლო 10 ისეთმა ქვეყნებმა გააგრძელეს, როგორიც არის ავსტრალია, ახალი ზელანდია, დანია, ავსტრია, ბელგია, ირლანდია, ესპანეთი, სამხრეთ კორეა, სინგაპური, პორტუგალია, პოლონეთი, საბერძნეთი და სხვები. მოკლედ, რეიტინგის მიხედვით სამოხმარებელო აღქმის ყველაზე დაბალი ინდექსის მაჩვენებელი ქვეყნებია ინდოეთი, ინდონეზია, უკრაინა, ვიეტნამი, ფილიპინები, ბანგლადეში, ჩინეთი და ირანი. სტატისტიკას გამოკითხვა საქართველოში, როგორც ჩანს, არ ჩაუტარებია. რეიტინგში ჩვენ არც მოწინავე პოზიციებზე ვართ და არც აუთსაიდერების ანგრებავთ მაჩანჩალების რიგში. სხვათა შორის ამ რეიტინგში მოხვედრილ ბევრ ქვეყანაში სულ მალე ახალი ელჩებიც გვეყოლება. საქართველოს პრეზიდენტმა 9 ქვეყანაში ახალი ელჩები დანიშნა დიპლომატიურ მისიებს შვეიცარიის კონფედერაციაში დავით ჯალაღანია, ესპანეთში ილია გიორგაძე, ნორვეგიის სამეფოში მაია ყიფშიძე, ბელორუსში ვალერი კვარაცხელია, კატარში ნიკოლოზ რევაზიშვილი, არგენტინაში ირაკლი ყურაშვილი, ეთიოპიაში ზურაბ დვალიშვილი, ინდონეზიაში ირაკლი ასაშვილი, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში კი ბექა დვალი უხემძღვანელებენ. წარმატებებს უსურვებ მათ და ბევრ საქმიან მიზეზს საიმისოთ, რომ აქტიური მონაწილეობა მიიღონ ჩვენ ბიზნეს გადაცემებში და გაგვახარონ შესაძლო საინვესტიციო პროექტებით და მაქსიმალურად გაწიონ საქართველოს ეკონომიკის ელჩობას, პოლიტიკურ ელჩობასთან ერთად. და რადგან მსოფლიო მასშტაბებს გავწვით, Forbes-ის კიდევ ერთ რეიტინგსაც შემოგთავაზებთ ბარემ და ამით დავასრულოთ შესავალი ნაწილი. ისტორიაში პირველად აზიური ქვეყნის პასპორტი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ პასპორტად დასახელდა. მსოფლიო პასპორტების ინდექსს ყოველწლიურად საკონსულტაციო კომპანია Arton Capital აქვეყნებს 2017 წლის. ყველაზე ძლიერ პასპორტად კი სინგაპურის პასპორტი დასახელდა. ასეა. მეორე ადგილზეა გერმანია, რომელსაც შვედეთი და სამხრეთ კორეა მოჰყვება. სინგაპურის პასპორტით უვიზოდ მოგზაურობა მსოფლიოს 159 ქვეყანაშია შესაძლებელი. ტრადიციულად მსოფლიოს 10 ყველაზე ძლიერი პასპორტის მქონე ქვეყნების უმრავლესობაც ევროპული გახლდათ. სიას 2 წლის განმავლობაში გერმანია ლიდერობდა, რეიტინგში ბოლო ადგილებს კი ავღანეთი, პაკისტანი და ერაყი ნაწილებდნენ. ავღანეთის პასპორტით უვიზოდ მოგზაურობა უკვე მსოფლიოს 22 ქვეყანაშია შესაძლებელი. დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტების შემდეგ კი რეიტინგში პოზიციები ცხადია დათმო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ამერიკასთან უვიზო რეჟიმი ბოლოს თურქეთმა და ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკამაც გააუქმეს. ამერიკამ რეიტინგში მე-6 ადგილი დაიკავა. აი საქართველოს კი რეიტინგში 53 პოზიციაზეა. საქართველოს ქულა 105-ია. 2016 წელს საქართველოს რეიტინგში 58-ზე გახლდათ. ჯამში საქართველოს პასპორტით რა ჩვენ ინფორმაცია გვაქვს, უვიზოდ მოგზაურობა 69 ქვეყანაშია შესაძლებელი, ხოლო 36 ქვეყანაში კი ვიზის აღება
ქვეყანაში ცასვლისთანავე არის შესაძლებელი. რუსეთი რეიტინგში 51 ადგილზეა, თურქეთი 44-ზე, აზერბაიჯანი 73-ზე, ხოლო სომხეთი 72 ადგილს იკავებს. ევროკავშირთან უვიზო რეჟიმით საქართველოს 90,000-მდე მოქალაქე მისარგებლა უკვე. ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის 6 თვის შედეგები ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელმა საქართველოში იანოშ ჰერმანმა შეაჯამა ელჩის თქმით, მცირეა იმ მოქალაქეების რაოდენობა, ვისაც შენგენის ზონის გადაკვეთაზე უარი ეთქვა. ევროკავშირის მხარე მონიტორინგის ანგარიშს ამზადებს, სადაც უვიზო რეჟიმის შედეგები უფრო დეტალურად იქნება ასახული და მეც ვიმედოვნებ, რომ დღეს არსებული პროგრესი გაგრძელდება. ესე დაგვაიმედა და განაცხადა იანოშ ჰერმანმა. ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი დასტუმრიანობა გველის კიდევ ეს საქმიანი დილაში და ამისთვის დაგარწმუნოთ. ნახოთ საქმიანი დილის ვიდეო ანონსი. 27 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად დავით ჭიჭინაძე, Mygps-ის ოპერაციების დირექტორი, თენგიზ ღაზიშვილი, M-Development-ის მარკეტინგის მენეჯერი, კიევიდან ეკონომისტი არჩილ მამათელაშვილი შემოგვიერთდება, ლონდონიდან საქართველოს ელჩი დიდ ბრიტანეთსა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოში თამარ ბერუჩაშვილი, გასტუმრება ალექსანდრე ღვთისიაშვილი, საგარეო საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო ეკონომიკურ ურთიერთობათა დეპარტამენტის დირექტორი, ბანკის ბიზნესის მხარდაჭერის პროექტების მენეჯერი რუსკა ქურდოვანიძე და ალტერ სოქსის დაფუძნებლები ნინა მეითეშაშვილი და რეზი ბესელაშვილი. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. EU for Business ინიციატივის ფარგლებში ევროპის საინვესტიციო ბანკის ჯგუფი საქართველოს, უკრაინასა და მოლდოვას 100 მილიონ ევროს საკრედიტო ხაზს გამოუყოფს. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორის განცხადებით, პორტი პირველი გემის მიღებას მათი ვალდებულების მიხედვით სად წელიწადში შეძლებს. გადაიღეს საქართველოში ფარგლებში უკვე რამდენიმე უცხოური პროექტი განხორციელდა, ინვესტიციის მოცულობამ 15 მილიონ ლარს გადააჭარბა, დასაქმებულთა რაოდენობა კი 1800-ს აღემატება. და ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, შეხსენებისთვის ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური ფიზიკური პირების საყურადღებოდ კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ 1 ნოემბერს იწურება საქართველოს საგადასახადო კოდექსით განსაზღვრული ფიზიკური პირების მიერ ქონების გადასახადის დეკლარაციის წარდგენის ვადა. იჩქარეთ, ხალბატონებო და ბატონებო, ვისაც გეკუთვნით ეს ამბავი, რადგან სხვა დროს შემოსავლების სამსახური ესეთი კეთილი და თავაზიანი არ იქნება. ალბათ არ ცოტა წარმატებებს უსურვებ გადასახადის გადამხდელებს ამ ქვეყანაში, მათ ზრდიან ქვეყნის ბიუჯეტს, წარმატებები ქვეყნის ადმინისტრატორებსაც და განსაკუთრებით მან ყველაზე მეტად უფრთხილდება გადასახადის გადამხდელთა თანხებს და შენატანებს ბიუჯეტში. წარმატებებს უსურვებ ანა ლაპიაშვილს, რომელიც ახლა შემოგვიერთდება და როგორც იქნება დამშვენდება საქმიანი დილის სტუდია, ჩემი რეიტინგული, რეიტინგებზე უკაცრავად დემოკრატია, რეიტინგებზე პროლოგის შემდეგ. მშვიდობის გიორგი, სხვათა შორის ფინანსთა სამინისტროს ამ განმარტებას დავამატებდი, რომ თუ კი ვინმე სჭირდება დამატებითი ინფორმაცია შესაბამის ინტერესიდან გამომდინარე გადასახადის გადამხდელთა ინტერესის გათვალისწინებით, მათ შორის ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური დეტალურ განმარტებას ფიზიკური პირების მიერ ქონების გადასახადის გამოანგარიშებისა და გადახდის წესის შესახებ საკუთარ ვებგვერდზე აკეთებს და დამატებითი დეტალები და ინფორმაცია, ასევე საჭიროებები, რომელიც მათ გააჩნიათ, შეუძლიათ სწორედ იქ ნახონ. დანარჩენი უკვე ბიზნეს სიახლეებთან დაკავშირებული ამბები შეგიძლიათ უყუროთ საქმიანი დილის ეთერში ტელევიზორს და ჩვენ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. EU for Business ინიციატივის ფარგლებში ევროპის საინვესტიციო ბანკის ჯგუფი საქართველოს, უკრაინას და მოლდოვას 100 მილიონ ევროს საკრედიტო ხაზს გამოუყოფს. ტალინში მიმდინარე აღმოსავლეთ პარტნიორობის ბიზნეს ფორუმზე პირველი საგრანტო შეთანხმება პროგრედიტ ჰოლდინგთან და მის შვილობილ კომპანიებთან გაფორმდა. შეთანხმება საშუალებას მისცემს პროგრედიტ ბანკს, რომ ამ ქვეყნებში ხელი შეუწყოს მცირე და საშუალო მეწარმეების წვდომას ფინანსებზე თითოეულ კრედიტზე 70%-იანი გარანტიის უზრუნველყოფით და შემდგომში
ბანკებში უკვე ხელსაყრელ პირობებზე დაფინანსებით, მათ შორის შემცირებული უზრუნველყოფის მოთხოვნით. ევროპის საინვესტიციო ბანკი კი კახა კალაძეს Smart Cities შექმნაში დაეხმარება. საომავლო პროექტები თბილისის ახლად არჩეულმა მერმა და ევროპის საინვესტიციო ბანკის რეგიონულმა წარმომადგენელმა ერთად განიხილეს. კალაძის თქმით, ის განაგრძობს საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან შეხვედრებს, რათა წინა საარჩევნოდ გაჟღერებული ინფრასტრუქტურული პროექტები მომდევნო 4 წლის განმავლობაში განხორციელდეს. კალაძე მომდევნო დღეებში სხვადასხვა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთანაც აანონსებს შეხვედრებს. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის ამოქმედების შემდეგ ყაზახეთი ჩინეთთან ტვირთბრუნვის ზრდას ელოდება. ამის შესახებ ტრენდ აზიწერს ყაზახეთის ინვესტიციების და განვითარების სამინისტროს სატრანსპორტო კომიტეტში გააცემული ინფორმაციის მიხედვით. ყაზახეთში იმედოვნებენ, რომ ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის გახსნის შემდეგ ჩინეთიდან ყაზახეთის ტერიტორიის გავლით ტვირთბრუნვა 300,000 იქნება. როგორც ცნობილია, ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის გახსნის ცერემონიალი 30 ოქტომბერს გაიმართება, რომელსაც საქართველოსთან პრემიერ-მინისტრი უნდა დაესწროს. სარკინიგზო ხაზი ერთმანეთთან აზერბაიჯანს, საქართველოს და თურქეთის რკინიგზებს აკავშირებს, რითაც გამარტივდება სატვირთო გადაზიდვები აზიიდან ევროპისაკენ და პირიქით მარშრუტზე. ჩვენ გვაქვს აღებული ვალდებულება, რომ მშენებლობის დაწყებიდან, ანუ 20 დეკემბრიდან 3 წელიწადში ანაკლის სპორტი პირველი გემების მიღება შეძლებს, განაცხადა ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალურმა დირექტორმა ლევან ახვლედიანმა სასტუმრო რედისონში ანაკლის განვითარების კონსორციუმსა და საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატის წარმომადგენლებს შორის გამართული შეხვედრის დასრულების შემდეგ. მისივე თქმით, შეხვედრა მიზნად ისახავდა საქართველოში ამერიკის სავაჭრო პალატის წევრებისათვის ანაკლის სპორტის პროექტის გაცნობას და როგორც ახვლედიანი აღნიშნა, ნოემბრის ბოლოს ვიზიტი გაიმართება აზიაში. მიმდინარეობს მოლაპარაკება დიდ ჩინურ კომპანიასთან და გვინდა, რომ ისინი დავაინტერესოთ და პორტში შემოვიყვანოთ, ამბობს ის. თავის მხრივ ამერიკის სავაჭრო პალატის პრეზიდენტმა ანაკლის სპორტის მნიშვნელობასთან დაკავშირებით გაამახვილა მედიასთან ყურადღება. კომპანია თელასმა 2017 წლის 9 თვის ოპერაციული მაჩვენებლები გამოაქვეყნა. 2017 წლის 9 თვის მონაცემებით კომპანია თელასმა აღნიშნა, რომ 2 მილიარდ 159 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია მოიხმარა, რაც 7.6%-ით აღემატება 2016 წლის 9 თვის მონაცემების მოცულობას. ელექტროენერგიის მოხმარების მოცულობის მატება ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარებამ და მომხმარებელთა რაოდენობის ზრდამ გამოიწვია. 2016 წლის იანვარ-სექტემბერთან შედარებით 2017 წლის იმავე პერიოდში 7.9%-ით არის გაზრდილი მომხმარებელზე დარიცხული ელექტროენერგიის რაოდენობა და ის 2 მილიარდ 72 მილიონი კილოვატ-საათია. ამ მაჩვენებლის ზრდა ელექტროენერგიის მომხმარებლების მატებამ განაპირობა განმარტავენ თავად თელაში. ასევე აღნიშნულია, რომ აბონენტთა რაოდენობა 2017 წლის 9 თვეში 2016 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 4.9%-ით გაიზარდა და 598,000 აბონენტი შეადგინა. საქართველოში ხორცის წარმოების და ფერმის მოწყობის საკითხებზე საფრანგეთის მსხვილფეხა საქონლის გენეტიკური განვითარების ინსტიტუტის მიერ მომზადებული კვლევის პრეზენტაციას სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ესწრებოდა. 1 წლის განმავლობაში ფრანგი სპეციალისტები ქვეყანაში მეცხოველეობის სეგმენტის განვითარებას სწავლობდნენ. ამ კვლევის შედეგების საფუძველზე კი ბაზარზე წარმოების ზრდის კუთხით სპეციალური რეკომენდაციები შემუშავდა. სპეციალისტების დასკვნაში გაანალიზებულია მესაქონლეობის სფეროში საქართველოში არსებული მდგომარეობა და მეცხოველეობის სეგმენტის ბაზარზე პოზიციონირებასთან დაკავშირებული პერსპექტივა. ასევე დაგეგმილია საპილოტო პროექტის განხორციელებაც, რომლის ფარგლებშიც ქვეყანაში 2 ფერმის მოწყობაა დაგეგმილი, სადაც ფრანგი სპეციალისტები სწავლების კურსებს ჩაატარებენ და ადგილობრივ ფერმერებს დაავადებების კონტროლის ფრანგულ გამოცდილებას გაუზიარებენ. ქართული და ბელარუსული ბიზნეს ურთიერთობების გაღრმავება იგეგმება. საომავლო აქტივობები კი საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციამ ქვეყანაში ბელარუსის ელჩი მიხეილ მიატლიკოვთან შეხვედრაზე დაგეგმა. ასოციაციის ინფორმაციით, უახლოეს მომავალში დამსაქმებელთა ასოციაციის და ბელარუსის საელჩოს ორგანიზებით დაიწყება ბიზნეს დელეგაციების ვიზიტი ორივე მიმართულებით. ასევე განხილული იყო საქართველო-ბელარუსის ბიზნეს საბჭოს შექმნის იდეა, რომლის განხორციელებაზე მუშაობაც ახლო მომავალში დაიწყება. გარდა
მისა ინფორმაციის გაცვლის და საქმიანი ურთიერთობების გაძლიერების მიზნით დაგეგმილი არის სისტემური სამუშაო შეხვედრების ორგანიზება საელჩოსა და ასოციაციას შორის, რომელშიც მონაწილეობის მიღების შესაძლებლობაც ასოციაციის წევრ კომპანიებს ექნებათ. გადაიღეს საქართველოში ფარგლებში რამდენიმე უცხოური პროექტი ამ დროისათვის განხორციელებული, ინვესტიციის მოცულობა კი 15 მილიონ ლარს აჭარბებს. დასაქმებულთა რაოდენობა 1800 ადამიანს აღემატება. პროგრამის დაწყებიდან სააგენტოში აწარმოეს საქართველოში 9 განაცხადია შესული, საიდანაც გადაღებები დასრულდა 7 ფილმზე და დამატებით 2 ფილმზე გადაღებები ამ დროისთვის მიმდინარეობს. სააგენტოს ინფორმაციით შესული პროექტებიდან 4 ინდური კოპროდუქცია, 1 ქართულ-გერმანულ-ფრანგული კოპროდუქცია, 1 ქართულ-ფრანგულიც არის ამ ჩამონათვალში და ქართულ-ნორვეგიურიც. ასევე ერთ-ერთი ქართულ-ამერიკული. პროგრამა კინოწარმოებით დაინტერესებულ ადგილობრივ თუ საერთაშორისო პროდიუსერებს შესაძლებლობას აძლევს, რომ ქვეყანაში გადაიღონ ფილმი და სხვა სახის აუდიო-ვიზუალური პროდუქცია და კვალიფიციური ხარჯების 20-25% უკანაც დაიბრუნონ. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის საპროგნოზო მაჩვენებლით 2036 წლისათვის მსოფლიოში მგზავრთნაკადის თითქმის გაორმაგებაა მოსალოდნელი. კერძოდ ორგანიზაციის კვლევის შედეგების თანახმად 2036 წელს საჰაერო ტრანსპორტით 7 მილიარდ 800 მილიონი მგზავრი ისარგებლებს. იატაში წელს 4 მილიარდი მგზავრის გადაყვანას ელოდებიან. მაჩვენებლები მოსალოდნელია იმ პირობებში, თუ სავაჭრო ვიზა და საავიაციო ბაზრის ლიბერალიზაციის არსებული პროცესების შენარჩუნება. ბაზრების ყველაზე სწრაფი ტემპით ზრდა მოსალოდნელია ჩინეთში. პროგნოზის მიხედვით 2022 წლისათვის ის გადაასწრებს შეერთებულ შტატებს. მას მოჰყვება ამ რეიტინგით შეერთებული შტატები, ინდოეთი, ინდონეზია და თურქეთი. მგზავრთნაკადის ზრდის კუთხით რეგიონების თვალსაზრისით ლიდერია აფრიკა 5.9%-ით, ახლო აღმოსავლეთი 5%-ით, აზია და წყნარი ოკეანე 4.6%-ით. ევროპის რეგიონში ზრდის მაჩვენებელი კი 2.3% იქნება. საქართველოში შემცირებულია სიკვდილიანობა. ამის შესახებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ევროპის რეგიონული ბიუროს ინფორმაციის მტკიცებულებების კვლევების და ინოვაციების დეპარტამენტის დირექტორმა განაცხადა. კლაუდია შტეინმა ქართველ სპეციალისტებთან ერთად ამ მიმართულებებით არსებულ ტენდენციებზე და ქვეყანაში ჩატარებულ კვლევაზეც ისაუბრა მედიასთან. ანგარიშიდან ჩანს, რომ ბოლო წლებში კარგი პროგრესია ქვეყანაში, სიკვდილიანობა შემცირებულია და სიცოცხლის ხანგრძლივობა არის მომატებული. ეს კარგი მაჩვენებელია. თუმცა ხედავთ, რომ ზოგიერთი რისკ ფაქტორი ძალიან მაღალია და ყურადღება ამის აქცევი, რაც ხელს უწყობს გულ-სისხლძარღვთა დაავადებების მაღალ დონეს. ასეთი არის მაგალითად თამბაქო და როგორც ვიცით, საქართველოს თამბაქოს მიმართულებით კანონმდებლობაში ახორციელებს ცვლილებებს, ამბობს ქალბატონი შტეინი. ასეთი ამბები იყო ბიზნესი ახალების პირველ ნაწილში, წინ გველდება სავალუტო მიმოხილვა და ძალიან საინტერესო ამბებს გაგვაცნობს გიორგი ამ ნაწილშიც. მინდა რომ კარგი ამბები იყოს, ანა, გეთანხმები, მაგრამ ლარს ამ ეტაპზე საამაყო არაფერი არ აქვს. მე ის გამოთქვავ იმეც, რომ ეს დროებითია. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ვაჭრობის შედეგი დოლარი კიდევ გაგვიძვირდა და მისმა ფასმა 2 ლარი და 55 თეთრი შეადგინა. ცვლილება თითქმის ერთდღიანი იყო. აი ევრო კი მართლა რეკორდებს ხსნის 3 ლარი და 1 თეთრი ღირს, აქ ცვლილება თითქმის 3 თეთრიანია, გაუფასურდა თურქული ლირა და 67 თეთრად შეიძენთ, ფუნტის ფასი კი 3 ლარი და 37 თეთრია. ამასობაში სხვა სტატისტიკაზე გადავიდეთ, სექტემბერში საქართველოში საარსებო მინიმუმი გაიზარდა და შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმმა 168 ლარი და 8 თეთრი შეადგინა, უკაცრავად 80 თეთრი შეადგინა. საქსტატის მონაცემებით წინა თვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი
ლარი და 40 თეთრით გაიზარდა, წლიურად კი 11.5 ლარით, საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი კვლავ 159 ლარია, ხოლო საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი სტატისტიკის დეპარტამენტის გათვლით 283 ლარს და 20 თეთრს შეადგენს. საარსებო მინიმუმი უკვე ოჯახის ტიპების მიხედვით რომ გავსაზღვროთ, ასე გამოიყურება სტატისტიკის სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაცია. ორსულიანი ოჯახისათვის, როგორც აღინიშნა, 239 ლარი და 20 თეთრია საჭირო, სამსულიანი ოჯახის შესანახად 269 ლარი და 10 თეთრი, 4სულიანისათვის 299 ლარი, 5სულიანისათვის კი 336 ლარი და 40 თეთრი, 6სულიანი და მეტი ოჯახისათვის კი სტატისტიკის სამსახურის მიერ გავრცელებული დაანგარიშების მიხედვით 397 ლარი და 70 თეთრია საჭირო. მოკლედ 2004 წლიდან საქსტატი საარსებო მინიმუმის მაჩვენებლებს ანგარიშობს და იმ მინიმალური სასურსათო კალათის მიხედვით, რომელიც განსაზღვრულია და დადგენილია საკვებ ნივთიერებსა და ენერგიაზე ორგანიზმის ფიზიოლოგიური მოთხოვნილებისა და საარსებო მინიმუმის განსაზღვრისთვის საჭირო სასურსათო კალათის შემადგენლობის ნორმებისა და ნორმატივების დამტკიცების შესახებ. ეს არის საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის 2003 წლის 8 მაისის როიცოდეთ მაინც 111 ბრძანება 2004 წლამდე საქსტატის საარსებო მინიმუმის მაჩვენებლების გაანგარიშებას ახორციელებდა და მინიმალური სასურსათო კალათის საფუძველზე აღნიშნული მეთოდოლოგიური ცვლილებით აიხსნება 2004 წლამდე და 2004 წლის შემდგომი პერიოდისთვის გაანგარიშებულ მონაცემებს შორის სხვაობა. ხო, სავალუტო მიმოხილვა ამ პერიოდში ნამდვილად არ მიყვარს, ისევე როგორც საკმაოდ სერიოზული ფიქრი მომიწევს ბიზნეს მედიას გუნდის ტოპ მენეჯმენტთან ერთად ამ შაბათ-კვირას თუ როგორ მიუდგეთ და როგორი ანალიტიკა ვაკეთოთ ლართან დაკავშირებით, ლარის კურსთან მიმართებაში, რომელიც კვლავ განაგრძობს ცურვას სამწუხაროდ არც თუ სასიამოვნო მიმართულებით. და ალბათ ჩვენ ამ ყველაფერს დავუბრუნდებით უფრო შემდეგ კვირაში. ნახოთ, ჩვენი მიდგომა შედარებით განსხვავებული იქნება, მაგრამ ყოველთვის გასაგები ჩვენი მაყურებლისთვის და მსმენელისთვის. ამასობაში აგვაფეთქეს უკვე და ელიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც სულ მალე ანა ლაპიაშვილი წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაც დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში კი იწვიმებს და თან ელჭექით. ზოგან იქნოლებს დასავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში ხანმოკლე წვიმა ნავარაუდევით ელჭექით და 16 გრადუსი, ბათუმში 18 გრადუსი და ასევე წვიმა. თბილი დღეები მე მგონი დასრულდა, რაც გასული დღეების განმავლობაში გვანეპივრებდა. ქობულეთში 17 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ქუთაისში ასევე 17 გრადუსი დაფიქსირდება და ხანმოკლე წვიმა ელჭექით ნავარაუდევი, ზუგდიდში კი 16 გრადუსია ნავარაუდევი და აქაც ხანმოკლე წვიმას ველოდებით. ოზურგეთშიც მცირე წვიმა მოსალოდნელი და 17 გრადუსი დაფიქსირდება, ონში კიდევ უფრო გრილა და 11 გრადუსია ნავარაუდევი და მცირე წვიმა. გორში ელჭექთან ერთად ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ შესაბამისი სინოპტიკოსები და 18 გრადუსი. ცხინვალში 17 გრადუსი იქნება, მარნეულში უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე და 21 გრადუსია ნავარაუდევი. რუსთავშიც ნალექს არ ველოდებით და აქ 20 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ახალციხეში კი 15 გრადუსს მიაღწევს სითბო და ხანმოკლე წვიმასაც ველოდებით. ბორჯომშიც ასევე 15 გრადუსი იქნება და ანალოგიურად მცირე წვიმაა მოსალოდნელი, ბაკუნიაში კი 13 გრადუსია და ხანმოკლე წვიმა ნავარაუდევი. ახალქალაქში 12 გრადუსი დაფიქსირდება, სტეფანწმინდაში 11 და თელავში 20 გრადუსი, თუმცა აქაც წვიმაა მოსალოდნელი. რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს თბილისში, თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 19 გრადუსი იქნება. ასე რომ გაითვალისწინეთ, სანამ დღევანდელ დღეს დაგეგმავთ და მით უმეტეს სახლიდან გახვალთ. აი ესე. ამას ველოდით ყველანი, მადლობა ანაც, მადლობა. ჩვენ მემზადებით უკვე შემდეგი ბლოკისთვის საქმიანი დილისა. სრულ მზადყოფნაშია პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს დანარჩენი
გუნდის დანარჩენი წევრები, საიმისოდ რომ დის განმავლობაში წარმოგიდგინოთ სუპერ საინტერესო ქალების ნარატივი, რომელიც არაჩვეულებრივი კინგდევიდიდან აკეთებს დღეს ტრანსლირებას. ფაქტიურად ჩვენი სტუდია ერთ-ერთი გადავიდა კინგდევიდში და ამით ძალიან ვხარობ და წარმატებები ვუსურვო არაჩვეულებრივ გუნდს, რომელიც ამ კომპლექსს იწვევს მენეჯმენტს. და მერე ცხადია იქნება საქმის კურსი, რომელსაც დღეს თუ გამოკეთდა და ეჭვმეპარება. მინდა რომ მასაჯამთოობა უსურვო წარმოგიდგენთ ბექაბაციკაძე თუ არა და დათო ჯალაღონია, რომელიც კრებს და კრებს როგორც მომხრეებს და ასევე მიმდევრებს და მას ძალიან კარგად გამოსდის გადაცემის გაწყვეტა. კვლავ ამაყებს დღევანდელი საქმის კურსით 3 საათზე და საღამოს 11-ის ნახევრისთვის. დიდი მადლობა ყველას თქვენ ესეთი ყურადღებისთვის და გამოხმაურებისთვის. წარმატებულ დღეს გისურვებთ და გველოდეთ. ეხლა შემოსავლების დროა, რომელსაც ცხადია თქვენ გისურვებთ და მოვაპატიეთ, მაგრამ უფრო მეტად დავებდი, რომელსაც ეხლა მინდა რომ დღევანდელი დღის შემოსავლები ამ სარეკლამო ბლოგით დავსნა. დროებით. საქმიანი დილა რეკლამის შემდეგ აგრძელებს თქვენთვის მუშაობას. გაგიმარტივოთ კონტროლი, დაზოგოთ დრო და ფული. სწორედ ამ მისით დაარსდა 10 წლის წინ კომპანია Mygps, რომელიც დღესდღეობით მომხმარებელს ავტოპარკის და საწვავის 24 საათიან ონლაინ მონიტორინგს და ქართული წარმოების და გარეგანათების ლედ სანათებს თავაზობს. კომპანიის შესახებ დეტალები თათია ჩაფიჩაძის და ირაკლი ხიზანიშვილის სიუჟეტში ვნახოთ და სულ რამდენიმე წუთში უმასპინძლებთ უკვე სტუმარს და კიდევ ბევრ საინტერესო ამბებს მისგან მოვისმენთ. იდეა დაიბადა ერთ-ერთი ფილმის ყურების დროს, ჰარისონ ფორდის ფილმი Pirveli ქვია სახელად. მან ოჯახს გაუტაცებენ ჰარისონას და ძაღლს უკეთია GPS-ი. ფილმის ყურებიდან გაჩენილი იდეა რეალობად დაახლოებით 1 წელიწადში 2007 წელს იქცა. სწორედ ამ პერიოდში დაარსდა კომპანია Mygps, რომელიც ამ დრომდე ქართულ ბაზარზე ერთადერთია, რომელიც GPS მოწყობილობებს თავად უშვებს. წარმოებასთან ერთად კომპანია მომხმარებელს ავტოპარკის და საწვავის 24 საათიან ონლაინ მონიტორინგს თავაზობს. მონიტორინგი თავიდან არ იყო, თავიდან იყო მხოლოდ ადგილმდებარეობის კონტროლი და რამდენი კილომეტრაჟი გაიარა. მერე დაემატა ესე იგი საწვავის მონიტორინგი. საწვავის ეკონომიაზე ზრუნვა კლიენტებზე, მერე უკვე ელექტროენერგიის ეკონომიაზე ზრუნვა. საწვავის დაზოგვის შემდეგ კომპანიამ ელექტროენერგიის დაზოგვაზე ფიქრიც დაიწყო და უკვე 2016 წელს გარეგანათებების ლედ სანათების წარმოებაც დაიწყო. თუმცა წარმოების დაწყებამდე მსოფლიოს საუკეთესო ტექნოლოგიური სტანდარტების მისაღწევად კომპანიის გუნდი სანათის თანამედროვე დიზაინის შექმნასა და ოპტიმალური გაგრილების სისტემის აწყობაზე დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდა. შედეგად ქართული ლედ სანათები ამ დროისთვის თბილისის, წალენჯიხის, ზუგდიდის, თელავის და სხვა მუნიციპალიტეტების ქუჩებს ანათებენ. 2013-დან 15 წლის ჩათვლით განვითარებაზე და კვლევაზე დახარჯული რესურსის შედეგად მივიღეთ ის, რაც ჩვენს გარშემო არის, ეს არის საწარმო, რომელიც გარეგანათებას უშვებს ევროპული საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი ასე ვთქვათ საქონელია, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორ გამოყენებული იქნას როგორც საქართველოში, ასე საერთაშორისო ბაზარზე. აკმაყოფილებს CE მარკირების მოთხოვნებს, გვაქვს მარკირება აღებული, აკმაყოფილებს IP66, ეს არის ნესტმედეგობა, მტვერმედეგობის საკითხი, აკმაყოფილებს IK09-ს, რაც მექანიკური ზემოქმედების დაცულობის ხარისხის მაჩვენებელი არის. ამ დროისთვის კომპანიას თვიურად 10,000-მდე სანათის წარმოების შესაძლებლობა აქვს, რომელიც ქალაქში არსებული სოდიუმის ყვითელ ნათებასთან შედარებით 70-დან 80%-მდე ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს. ჩვენი მომხსახურებით შეუძლია ისარგებლოს როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორს. GPS-ის მიმართულებით ყავს ბევრი მომხმარებელი, როგორც შეპესები, ასევე საჯარო სექტორი. გარეგანათების კუთხითაც ძირითადი მომხმარებელი მაინც საჯარო სექტორია, თუმცა კომპანიებს, რომლებსაც აქვთ სასაწყობიან საწარმოო ფართები, შეუძლიათ რომ ჩვენთან ითანამშრომლონ. მომხმარებლის შეკვეთიდან მიწოდება არის ძალიან მოკლე ვადაში, ეს დამოკიდებულია შეკვეთის რაოდენობაზე და ვცდილობთ, რომ შეიძლება ერთ დღეში და ორ დღეში მოგვარდას. სამომავლოდ კომპანია ქართული ნაწარმის გატანას ევროპულ ბაზარზეც გეგმავს. Mygps-ში ამ დროისთვის 40-მდე ადამიანია დასაქმებული.
წარმატებას ახლა დავით ჭიჭინაძე, Mygps-ის ოპერაციების დირექტორი გაგუზიარებს საინტერესო პროექტი, რომელიც ფილმის ყურებისას დაიბადა, გაჩნდა და გაიზარდა. თუმცა არ ვარ დარწმუნებული, რომ ისე მარტივი იყო ამ კომპანიის ზრდა, როგორც ეს იდეა შეიძლება დაბადებულიყო. რა მოყვა პირველად გაჩენილ იდეას, რომელიც ძალიან საინტერესოდ ფილმის ყურებისას აღმოჩნდა, რომ იბადება. დილა მშვიდობისა. მე შალom თქვენს მაყურებელს. იდეა მართლაც ფილმიდან წამოვიდა, ეს მიშას იდეა იყო, ის ჩვენი ეს თქო ტექნოლოგიური გურუ არის კომპანიაში. ბავშვობიდან ჭირკედელაობიდან მოყვა და ასე ვთქვათ დღეს ესეთი შედეგები მოვიდა Mygps-ამდე მოდით ემლედიც კი შევქმნით და ესეთი გავაკვირვეთ კიდევაც ლედის წარმოებლები. რა თქმა უნდა ეს იდეის კონვერტირება საქონელში და თან გაყიდვაც საქონელში საკმაოდ შრომატევადი და დროტევადი, რესურსტევადი საქმიანობა არის. პირველი რაც გავაკეთეთ ის იყო თანამოაზრეების შეკრება, შევიკრიბეთ, რაღაცები გავიარეთ. ვინ დაგჭირდათ ამისთვის და რა დაგჭირდათ? პირველი იყო თვითონ მიშა, რომელიც თქო ტექნოლოგიურ დალაგებაზე, ტექნოლოგია და წვეტილებაზე მუშაობდა, იყო ასე პროგრამისტების იდეა, თქვენ თვითონ ახსენეთ, რომ ბატონი მიშა, რომელიც ტექნოლოგიური გურუა, მუდმივად რაღაც სიახლეებთან იყო დაკავშირებული და ჭირკედელაობდა. მაგრამ საიდან გაჩნდა იდეა, რომ შეიძლება ბიზნესად იქცეს ის, რაც ტელეეკრანებიდან ძალიან საინტერესო სიუჟეტის ნაწილია? სწორედ ამ შეხვედრებმა მიგვიყვანა იქამდე, რომ ეს იყო 2007 წელი, თუ გახსოვთ, მაშინ პიკისკენ წავიდა საწვავის ფასი და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ამოცანათი თქოს უსაფრთხოება იყო, მაგრამ უკვე უსაფრთხოების თემა გადიოდა ჩვენი რეალობიდან, ანუ მანქანების მოპარვის, რაღაც გაქურდის, ყაჩაღობის და რეალობა შემოდიოდა მენეჯმენტის საკითხი, რომ როგორ მართულიყო დიდი პარკის მქონე, ასე ვთქვათ, კომპანიის თავისი ობიექტები და ამავდროულად საწვავი, რომელიც ძალიან ძვირდებოდა და აწვევებოდა კომპანიას. შესაბამისად, ეს გადაწყვეტილება სწორედ აქეთკენ მივმართეთ, ეს იყო სტრატეგიული ხედვის შეცვლა და შედეგად მივიღეთ ის, რომ ამან გაამართლა უსაფრთხოების თემა მართლაც მინიმალურ, ასე ვთქვათ, ასპარეზზე დარჩა. ხოლო ძირითადი მომხმარებლები ყველა ვინც უკვე მოვიზიდეთ უკვე ბიზნესისთვის, სწორედ ამას აქცევდა ყურადღებას. იკარგებოდა საწვავი, იკარგებოდა, თქვათ, უაზროდ იფლანგებოდა დრო კომპანიის არაკეთილსინდისიერი მძღოლების მიერ ან ოპერატორების მიერ და შედეგად საკმაოდ კარგი ის მივიღეთ, რა ქვია. მარტივი იყო კომპანიებისათვის ამ შეთავაზების აუცილებლობაში, მის გამოყენების აუცილებლობაში დარწმუნება, როდესაც პირველად შექმნით პირველი პროდუქტი და მიხვედით დიდ კომპანიებთან. მე მგონი ბიზნესიდან წამოსულ მოთხოვნებს სწორად დახვდა Mygps-ი და მისი გუნდი, იმიტომ რომ იქ შეიძლება არ იყო იქ იყო აშკარად მენეჯმენტის ახალი გამოწვევა რა, რომ ქართულ სისტემებთან დაკავშირებით ყოველთვის არსებობს ხოლმე სკეპტიკური დამოკიდებულება. სკეპტიკური ახლა შეიძლება ქონოდათ, რომ გამოხდნენ ახლა ვიღაცა მემაპატიოს რა, დათომდა მისმა პარტნიორებმა და არა, ჭირკედელები არა, ორთოდოქსები, რომელიც ჩიპებზე 1000 სისულელეს ლაპარაკობენ და ყველანაირ პროგრესს და განვითარებას უშლიან ხელს. სხვაგან ხართ უკაცრავად ამ გადახვევისთვის და ჩვენ მაინც დაგვანებეთ თავებს, ისაც რაღაც განვითარება უნდა. ანა, შენ გიბრუნდები. მე მომმართეთ თუ რაღაცა არის და არ ვიცი რა გინებოდა. ეს იქნებოდა დარწმუნებული ვარ ბიზნესის გამოწვევა. ეს იყო კარგი პერიოდი, როცა მიდიოდა და აი დამეთანხმება და თუ ეკონომიკა ძალიან ზევით, რასაც ვერ ვიტყვი ერთი წლის თავზე, როცა ომი დაიწყო და ყველა ჩამოვიშალეთ, მაგრამ ბანკებს, მოკლედ, მსხვილი ავტოპარკის და შედარებით მსხვილი ინფრასტრუქტურის მხოლოდ ბიზნესებს ჭირდებოდა კონტროლის ეფექტური მექანიზმები. კონტროლი იყო საწვავი და კონტროლი არის ასევე მძღოლები, კონტროლი არის მთელი ეს ინფრასტრუქტურა რა. კარგით, მაშინ როგორ დავუმატებთ საინტერესო. მე ლედზდანათებას ჯერ ამაზე ვისაუბრე. წარმატებულ кейს მოვიყვანდი 2009 წელს იყო რკინიგზას ჰქონდა ძალიან დიდი გამოწვევა. რკინიგზა არის ძალიან დიდი საწვავის მომხმარებელი. თმომავლები ყავთ ადგილობრივი გადაადგილება ამ შემადგენლობების და ძალიან დიდი საწვავი ხარჯებოდა და ერთ-ერთი ჩვენ მიერ შეთავაზებული მათზე მორგებული ასე ვთქვათ გადაწყვეტა რომელიც შეთავაზეთ იმ საკმაოდ მისაღებ ფასებში თუ ამ ნაწილსაც აღნიშნავ იმავე წელსვე მათგან დაგვიდასტურდა რომ ერთი წლის განმავლობაში სადღაც 1.5 მილიონამდე ლარის ეკონომია მისცა მხოლოდ კონტროლის გაუმჯობესება. ეს რომელი წელია? 2009 წელს.
თითქმის არასრული, მაგრამ $1,000,000 არ არის $1,000,000, მაგრამ თითქმის $1,000,000. ანუ სადღაც 3 გადამოიღო, გადახდილი 4 გადამოიღო, გადახდილი თან. აი თვითონ რა შეცვალეთ 2007 წლიდან დღემდე იმ ტექნიკაში და რამდენად ანუ თქვენი გადმოსახედიდან რამდენად გაიზარდეთ, რამდენად დაიხვეწა და რა შესაძლებლობებს იძლევა დღეს GPS-ი? GPS-ების კუთხით ვიტყოდი ერთ რამეს, რომ თავიდან ბოლომდე ეს არის ქართული ინჟინერია, ჩვენი გადაწყვეტა არის, რა თქმა უნდა, ეხა კომპონენტები გამოყენებულია სხვა, მაგრამ ეს ამ კომპონენტებით რა სიმფონია უნდა დაიწეროს, ეს ჩვენი გაკეთებული არის და ამით ვამაყობთ. მათ შორის პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც არა მარტო hard-ია, ესე ვთქვათ, ძირითადი მოწყობილობა, არამედ soft-ი, რომლითაც ეხა უყურებდით, როგორ აკვირდება მომხმარებელი ობიექტის გადაადგილებას, ეს ყველაფერი არის ქართული. და რა თქმა უნდა ჩვენ ტექნოლოგიურ განვითარებას ფერხულში მივყვებოდით იმის რომ შეგვენარჩუნებინა ხარისხი და ფასის ადეკვატურობა ერთმანეთთან და დღის მდგომარეობით შეგვიძლია საწვავის მოხმარების ოდენობა ვაკონტროლოთ თითქმის გრამის დონეზე შვეიცარიული კომპანიის ერთ-ერთ კომპონენტს ვიყენებთ. შეგვიძლია სიჩქარის, მოძრაობის, ისტორია მოძრაობის, ანგარიშიმისი, ასე ვთქვათ, ბუღალტერიისთვის, ეგ ბუღალტერიაში საჭირო საწვავის ჩამოწერის რაღაც აქტები, რაღაცები, ეს ყველაფერი გავუმარტივოთ მომხმარებელს. და ცალსახად ამ სისტემებით შესაძლებელია როგორც კარგი გაგებით მონიტორინგი, რომ სად ხდება, რა ხდება, მეორე მხრივ ნებისმიერ კერძო თუ საჯარო სტრუქტურას აძლევს ინსტრუმენტს, რომ გამოავლინოს არაკეთილსინდისიერი მის საკუთრებაში ან საჯარო საკუთრებაში არსებული რესურსის მიზნობრიობა ამ რესურსის გამოყენების. ცალსახად შეუძლია ეს გააკეთოს. და ვიტყოდი, რომ ლიდერები ვართ საქართველოში ამ მიმართულებით. არის კიდევ მცდელობა რომ რაღაცები დავხვეწოთ, მაგრამ მაინტერესებდა ბაზარზე რამდენად ყავთ კონკურენტები, კონკურენტული უპირატესობა გავიგე და ძალიან ვხარავ და მე ამაყება თქვენთან ერთად ქართული ინჟინერიის პროდუქტი რომ არის ეს და მეორეს მხრივ დავით მაინტერესებს ბაზარზე რა სიტუაციაა, სხვა კუთხით, ანუ ადგილი აქვს თუ არა იმპორტულ საქონელს აქ და მათი დამენეჯმენტებას და დარწმუნებული ვარ, რომ ახალ ტექნოლოგიებში ამ ძალიან ულმობილ სივრცეში თქვენ მონოპოლისტი არ ვერ იქნებით. არა, ვერანაირად, ყველა ბიზნეს უნდა აქეთკენ ისწრაფოს. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ ჯანსაღი კონკურენცია და ამითი ვახდით დომინაციას და ეს ჩვენ ხარისხზე და ტონუსში გვამყოფებს. მოდივარ და ამიტომ ამაში ცუდი არაფერი არ არის, ჩვენ მზათა ვართ ნებისმიერ გაუმწვევს რაღაცნაირად გავუმკლავდეთ. ვიტყოდი რომ საკმაოდ ჯანსაღი ორი კომპანია არსებობს, რომლებიც ამ სფეროში მოქმედებენ. ჩვენ შემდეგ შემოვიდნენ და ისე ვთქვათ მენეჯმენტის კუთხით მოგვიანებით დაიწყეს ფიქრი და უცხოელებმა სცადეს, იყო 2-3 კომპანია, იყო თურქული კომპანია, იყო ევროპული ერთი კომპანია და იყო თუ არ ვცდები უკრაინული კომპანია, რომელსაც და ქართულ ბაზარზე იგივე მომსახურების შემოტანა, მაგრამ ჩვენმა ადგილობრივმა უპირატესობებმა, ისე ვთქვათ, ჯეოსელმა და დიპლომატიის ბანკმა როგორ მიგაგნეს, როგორც ესე თქვენ აგნებთ ხოლმე თქვენი ტექნოლოგიების საშუალებით ყველასთან. ამ დაჯილდოებაში მონაწილეობა 10 წლის კომპანიისათვის ეხლა რატომ? მე შევიტყოდი რომ პირველ რიგში ეს არის ძალიან კარგი წამოწყება, ამიტომ რომ ხედავ როგორც კი ეს ადამიანები ერთად იკრიბებიან, შარშანაც მონაწილეობა მივიღეთ და 500-550 კაცი ერთად შევიკრიბეთ რუმს ჰოტელში და განცდა იმისა რომ ამ ქვეყანაში რაღაც ახალი ხდება, ძალიან ბევრი ახალი სახეები, ახალი სახეები როგორ ახალგაზრდები. ზუსტად ახალი სახეები ბიზნესში. ხო, კი, რა თქმა უნდა. აი ეს თლიანობაში ძალიან გმუხტავდა ყველას, მე დარწმუნებული ვარ რომ იგივე განცდით გავიდა ყველა იქ ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ღონისძიებაში და მიგნება რა იყო ჩვენი ასე ვთქვათ ინოვაციის ნაწილში უკვე როგორც ემლედის ანუ აი ბოლო რეზუმირებისთვის ემლედის ნაწილი მაინტერესებს რა კომპონენტით ხართ რეალურად ინოვაციის ნომინაციის სანათების ეს არის წლის ფინალისტები გავხდით წლის ინოვაციური პროდუქტში და ეს არის სანათები და გამორჩეული რითი იყო და ანუ ეს არის ახალი როგორც ეს თავიდან ბოლომდე ქართული ინჟინერია თავიდან ბოლომდე აი აქ იდეა საიდან რომელი ფილმიდან გაჩნდა ეს უკვე ძალიან რაციონალური გათვლებით იყო ქართული რა თქმა უნდა ხო ბიზნესი ისევე როგორც ცდილობს მიმართულების
მოგცა უკვე. მიშაფენ გონა. ერთი მიმართულება არის რომ გაზარდო რაც გაქვს, მაგრამ ქართული ბაზარი მოგეხსენებათ ახლა თქვენ ვითომეტეს სპეციალობით რომ ზომაში არის მცირე რა, მასშტაბურობის კუთხით რაც ყველა ბიზნესისთვის ტკივნეული არის. და ყველა ცდილობს რაღაცა აწყოს და მე სადოს გარებაზრის მოძიება. და რაღაც ჩვენს აი რაღაც დინამიკით მაქსიმუმს თითქოს სადღაც მიუახლოვდით GPS-ებში და ამავდროულად დავიწყეთ დივერსიფიცირებაზე ჩვენი საქმიანობის ფიქრი. ბევრი სხვადასხვა იდეა განვიხილეთ, მათ შორის ეხლა ჯერ ამოგდებული არ არის ეს იდეა, კიდევ აგრძელებთ ამაზე მუშაობას. ეს იყო ქართული მზის შემკრები პანელების შეგროება, ოღონდ მისი წარმოება და არა პანელება წარმოება, მისი შექმნა რაღაც ცოტა სხვანაირი მეთოდით, რაღაც ახლებური მიდგომა ჰქონდა. ჯერჯერობით მუშაობთ ამაზე. ზონაში ვიღაცა გეგმავდა ამის დაწყებას. ყველაზე ნიუსი მახსოვს. არა, რამდენიმე მოკლედ მიმართულება იყო, ხედავდით ერთ რამეს, რომ ტენდენცია სოლარი ძალიან აქტიური. ენერგოეფექტურობის თემა იყო ტრენდი მთელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში. მით უმეტეს ზრდადიფასებით, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ეს ისეთი პროდუქტი შეიძლება ყოფილიყო, რომ არა მარტო საქართველოს გამოდგომოდა, არამედ ბევრად უფრო. და ეს ლედსანათები გახდა მიგნება ჯეოსელისთვის და TBC-ისთვის. კი ბატონო, ამითი წავდექი, ასე წარმოადგინეთ ჩვენი პროდუქტი, ამით დავრეგისტრირდით ამ ნომინაციაში ქართული პროდუქტის და ამავდროულად ინოვაციური პროდუქტი. აი ამ ორ ნომინაციაში მივიღეთ მონაწილეობა და წელს გაგვიმართლა ეთყობა ჟიურიმ შეგვარჩია. ძალიან დიდი პატივია რომ ამდენ მე ვიცი რომ 660-მდე მონაწილე არის წელს. 600 გადასთა მეც გიდასტურებთ, ეგ მახსოვს უკვე. დაახლოებით, ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში ესეთი იყო და ცალსახად ხა ამდენ მონდომებულ ადამიანს შორის ჩვენი პროდუქტიც რო შეერჩა, რა თქმა უნდა ძალიან ძალიან დიდი პატივია და წარმატებები Mygps. ამ შევადგურების ფილმებს და ჩაუჯდე. ჩაუჯდე. დავით ჭიჭინაძე გსტუმრობდა, იგი ოპერაციების დირექტორია Mygps-ის, ფინალისტია ბიზნეს დაჯილდოებისა, ინოვაციის ნომინაციაში კომპანიამ LED განათებებთან ერთად, LED განათებების თემით წარდგა. თავად Mygps-ზე სასიამოვნო საუბარი სწორედ იმის გამო შედგა, რომ დავითი წარმოადგენს კომპანიას თავისი 10 წლიანი ისტორიით და ძალიან კარგი სიუჟეტი შეგვიკრა. შესავლის სახით თათია ჩაფიჩაძემ, მადლობა მასტუმრობისთვის. წარმატებები ყველას, მადლობა ჯეოსელს და TBC ბანკს, რომ აი ესეთ გარემოში გვამყოფებს და გვაცნობს არც თუ ახალ შეიძლება პორტფოლიოდან გამომდინარე მეწარმეებს, მაგრამ ნამდვილად დავესესხები დავით ჭიჭინაძეს ახალ სახეებს, რომლებიც ავანგარდში იქნებიან სულ მალე ქართული ბიზნესისა. დინოზავრები ცხადიან, უგადაშენდებიან, უნდა იყვნენ, მაგრამ ჭირდება რაც შეიძლება მეტი ახალი სახე ბიზნესში. წარმატებები ქართულ ბიზნესს, წარმატებები TV პირველს, რომელსაც შემოსავლების დრო აქვს ახლა, მეტი რეკლამა TV პირველზე. მადლობა დიდი. წარმატებები. საპარტნიორო ფონდის ქოლგის ქვეშ ახალი სტრუქტურა იქმნება. ექსპორტის საკრედიტო სააგენტო სტრუქტურა ბიზნეს მედია საქართველოსთვის უკვე ცნობილია. ჰიდროენერგეტიკაში გარანტირებული შესყიდვების პირობები ისევ შეიცვლება. თორნიკე რიჟვაძის ინფორმაციით საჯარო და კერძო პარტნიორობის შესახებ ახალი კანონპროექტი, რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდთან კონსულტაციებით დაიწერა, განახლებულ გარემოს ინვესტორებისათვის ქმნის. უნიფორმების მწარმოებელი სამკერვალო ფაბრიკა უნისტილი ახალ საწარმოს ხსნის. უნისტილის ხელმძღვანელი ნატალია ტლაშაძე ამბობს, რომ საწარმოს მშენებლობასა და რეაბილიტაციაში დახარჯული თანხები 380,000 ლარია. ბიზნესი ახლები თვართ პირდაპირ ეთერში ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტოს ჩამოყალიბების სტრუქტურა უკვე ცნობილია. საპარტნიორო ფონდის მიერ ბიზნეს მედია საქართველოსთვის მიწოდებული ინფორმაციის თანახმად ფონდი ჩამოაყალიბებს შვილობილ სტრუქტურას სადაზღვაო კომპანია საქართველოს ექსპორტის საკრედიტო სააგენტოს. სააგენტო კი თავის მხრივ ჩამოყალიბდება სააქციო საზოგადოების ფორმით და იქნება სადაზღვაო რეგულირების ქვეშ. ფონდის ხელმძღვანელის მოადგილემ განმარტა, რომ პირველ ეტაპზე სააგენტოს საქმიანობა მოიცავს ექსპორტის საკრედიტო დაზღვევას და გარანტიების გაცემას. ფონდი თავის მხრივ სააგენტოში 20 მილიონი დოლარის ინვესტიციით შედის.
ეს სტრუქტურა პრაქტიკულად უპასუხებს ორ პრობლემას, რის წინაშეც დღეს დგანან ჩვენი ექსპორტიორები. ეს პირველ რიგში არის საბრუნავი საშუალებების ნაკლებობა, რის გამოც სწრაფად ვერ ზრდიან მიწოდებას და მეორე ეს არის გარკვეული რისკები, რომელიც დაკავშირებულია იმ ქვეყნებთან, სადაც ხდება პროდუქციის ექსპორტი, იმ ქვეყნებთან და იმ მყიდველებთან, ვინც არ იმყოფება საქართველოში. აი ამ ორი პრობლემის ადრესირებას გააკეთებს ეს სააგენტო, ანუ გამოყოფს დამატებით გარანტიებს რის საფუძველზეც და რისი უზრუნველყოფითაც ექსპორტიორები შეძლებენ მეტი საბრუნავი კაპიტალი მოიზიდონ ბანკებიდან და მეორე დააზღვევს მათ კონტრაქტებს იმპორტორებთან, მათ შორის პოლიტიკური რისკებისაგან, კომერციული რისკებისაგან და სხვა ასეთი ტიპის რისკებისაგან. ამისთვის საპარტნიორო ფონდი გამოყოფს პირველ ეტაპზე $20 მილიონ, რაც ჩაისხმება, ასე ვთქვათ, ამ სააგენტოში და გარდა ამისა ფინანსთა სამინისტრო გარკვეულ გადაზღვევას მოახდენს საბიუჯეტო ასიგნებების ფარგლებში. სააგენტოს ფუნქციონირებას, რა თქმა უნდა, ახლავს რისკები და შესაბამისად ნათიათურნავასთან დაიშვა კითხვა, რამდენად ეფექტიანად იქნება ათვისებული სააგენტოს ბიუჯეტი და რა ეფექტს მოიტანს ექსპორტიორი კომპანიების ხელშეწყობის მიზნით შექმნილი ახალი სტრუქტურა. კითხვაზე საპასუხოდ ის ამბობს, რომ სააგენტოს ყველა ფისკალური რისკი გადაზღვეულია. თვითონ ამ სააგენტოს ამოცანა მათ შორის დაზღვევის ნაწილში არის ის, რომ გადმოიზიაროს, ასე ვთქვათ, გაიზიაროს ექსპორტიორის რისკები. შესაბამისად, დაზღვევას, როგორც ნებისმიერ დაზღვევას, ასევე ექსპორტის საკრედიტო დაზღვევას ახლავს გარკვეული რისკები. ამ რისკების წინასწარ გათვლის მექანიზმი ჩვენ საჩემ დაგვიტოვა, ასე ვთქვათ, ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენ ვართ ცოდნით შეაღებულები, ის არ აღემატება გარკვეულ დასაშვებ ნორმებს. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ ამდენი დრო წაიღო, ასე ვთქვათ, ამ პროდუქტებზე მუშაობა იმის გამოც, რომ სავალუტო ფონდი და ფინანსთა სამინისტრო შესაბამისად იყვნენ ძალიან დეტალებში ჩართულები და მათთან ერთად და მათი ექსპერტიზის ქვეშაც გავიარეთ ჩვენ ეს ყველა ცვლილება. სწორედ იმ თვალსაზრისით, რომ ამ სააგენტომ არ მოუტანოს დამატებითი წინასწარ, ასე ვთქვათ, გაუთვლელი რისკები, თუნდაც ფისკალური ხასიათის რისკები და დღესდღეობით შეგვიძლია ვთქვა, რომ ამ თვალსაზრისითაც მაქსიმალურად შეჯერებული პოზიცია არის და მაქსიმალურად გადაზღვეულია, ასე ვთქვათ, ეს გადაწყვეტილება. ჰიდროენერგეტიკაში გარანტირებული შესყიდვის პირობები კი ისევ იცვლება. ამის შესახებ მედიას ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ მიაწოდა ინფორმაცია. თორნიკე რიჟვაძის ინფორმაციით საჯარო და კერძო პარტნიორების შესახებ ახალი კანონპროექტი, რომელიც საერთაშორისო საავტო ფონდთან კონსულტაციებით დაიწერა, განახლებულ გარემოს ქმნის ინვესტორებისათვის. განიხილება გარკვეული ცვლილებები გარანტირებული შესყიდვის ნაწილში. დაახლოებით 2-3 კვირის განმავლობაში კი იქნება სახეშეცვლილი გარანტირებული შესყიდვის პირობები, რაც არ გულისხმობს იმას, რომ მოხდება ვადების გაგრძელება ან 12 თვიანი გარანტირებული შესყიდვის შემოღება. პირიქით უნდა დაველოდოთ იმ ახალ კანონს, რომლის ფარგლებშიც უნდა მოხდეს ახალი გარანტირებული შესყიდვის გაცემა, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან არის ერთგვარი კონცეფციის ფორმა და დეველოპერებმა უნდა გაიარონ ის მექანიზმი, რომელსაც ახალი კანონპროექტი ითვალისწინებს, ამბობს მინისტრის მოადგილემ და აღნიშნავს, რომ გარანტირებული შესყიდვის ვადები შესაძლოა შემცირდეს კიდეც. რაც შეეხება ელექტროსექტორის წარმომადგენლების ინიციატივას, რომელიც ენერგეტიკული პროექტების მშენებლობისთვის საჭირო კომპონენტების საქართველოში წარმოების შემთხვევაში გარკვეულ წახალისებას გულისხმობს. რიჟვაძე დადებითად აფასებს, თუმცა მისი გამოყენებისათვის ის წინაპირობებს ვერ ხედავს. 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად ქართული ჩაის პროექტისათვის სოფლის მეურნეობის ბიუჯეტში 900.000 ლარია გათვალისწინებული. ბიზნეს მედია საქართველოსთან საუბრისას სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ პროგრამა საკმაოდ პოპულარულია და მის ფარგლებში უკვე რეაბილიტირებულია 500 ჰექტარამდე ჩაის პლანტაცია. მისივე თქმით, წლის ბოლომდე რეაბილიტირებული პლანტაციების ფართობი შესაძლოა 1000 ჰექტარამდეც გაიზარდოს. რაც შეეხება ქართულ ჩაის პროგრამის ბიუჯეტის 400.000-დან 900.000 ლარამდე გაზრდის მიზეზებს, კვარაცხელია ამას კოოპერატივებისათვის დანადგარების გადაცემის საჭიროებით ხსნის. ჩაის პროგრამის ფარგლებში, ანუ თავიდანვე დადგენილი იყო კოოპერატივებისთვის დამატებითი სარგებლის გადაცემა ჩაის პირველადი გადამამუშავებელი საწარმოების აუცილებელი დანადგარების სახით. შესაბამისად, ანუ ეს ასახულია უკვე ბიუჯეტირებაში და მათ შორის მომავალი წლის ბიუჯეტიდან ის კოოპერატივები, რომლებიც პირველ წელს მიიღეს მონაწილეობა და მათი პლანტაციები უკვე რეაბილიტირებულია და უკვე
დრო უწევთ ჩაის მოსავლის მიიღებენ ამ პროგრამის პარკლებში იმ სარგებელს, რომელიც თავიდანვე გათვალისწინებული იყო. ანუ მომავალი წლის ბიუჯეტი არ არის შემოფარგლული მხოლოდ რეაბილიტაციისათვის გაწეული ხარჯებით. გუდაურში რედისონის სასტუმროს გახსნა 1 წლით გადავარდა. პროექტი, რომელსაც კომპანია რედ გვახორციელებს, გულისხმობს 200 ნომრიანი სასტუმროს და 400 ნომრიანი აპარტამენტების მშენებლობას. მისი გახსნა 2017-18 წლის ზამთრის სეზონზე იყო დაანონსებული. რედკოს პროექტების მენეჯერმა აღნიშნა, რომ პროექტი სხვადასხვა ბიუროკრატიული თუ ტექნიკური მიზეზების გამო გაჭიანურდა. მისივე თქმით, მშენებლობა მიმდინარეობს ადგილზე, რომელსაც სასოფლო-სამეურნეო მიწის სტატუსი ჰქონდა, რაც მიწის გასხვისებაზე დაწესებული მორატორიუმის გამო პრობლემდა. როგორც ის ვარაუდობს, სასტუმრო მომდევნო სეზონზე გაიხსნება, თუმცა თარიღი უკვე რედისონთან უნდა შეთანხმდეს. ხუდოჰესის მშენებელი ინვესტორი კომპანია ტრანსელექტრიკა შესაძლოა პროექტში ისევ დარჩეს, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე თვის წინ ენერგეტიკის ყოფილმა მინისტრმა ამ ჰესის სახელმწიფოს მიერ გამოსყიდვა დაანონსა. ჟურნალისტებს ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ ასევე განუცხადა, რომ დღის მდგომარეობით ტრანსელექტრიკას პროექტის განვითარების შესაბამისი სამართლებრივი საფუძველი აქვს. აქტიური კონსულტაციები კი მიმდინარეობს და იმ შემთხვევაში, თუ გადაწყდება ტრანსელექტრიკას მიერ პროექტის შემდგომი განვითარება, რა თქმა უნდა, შესაბამისი ცვლილებები აისახება, მაგრამ წინასწარი ინფორმაციით დაახლოებით მომდევნო წლის დასაწყისში ხუდონთან დაკავშირებით საბოლოო სტრატეგია იქნება და არ არის გამორიცხული, რომ სახელმწიფოს მონაწილეობით განვითარდეს, თუმცა შესაძლოა ის ტრანსელექტრიკას მიერ იყოს მხოლოდ ძირითადი დეველოპმენტით წარმოდგენილი. უნიფორმების მწარმოებელი სამკერვალო ფაბრიკა უნისტილი კი ახალ საწარმოს ხსნის. კომპანია ახალ შენობაში გადადის, რომელშიც ამჟამად სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. უნისტილის ხელმძღვანელი ამბობს, რომ საწარმოს მშენებლობასა და რეაბილიტაციაში უკვე დახარჯულია 380,000 ლარი. ახალ ფაბრიკაში საწარმო გაზაფხულიდან გადავა. ტლაშაძის ინფორმაციით, უნისტილის წარმოებაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ადაპტირებული იქნება გარემო და კომპანიას უკვე მათი დასაქმება შეეძლება. რამდენიმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი უნისტილში ახლაც მუშაობს, კომპანიაში კი სულ 80-მდე ადამიანია დასაქმებული. კომპანია სპეცტანსაცმელს ამზადებს ისეთი ბრენდებისთვის, მაგალითად როგორც არის რედისონი, მერიოტი, სახელმწიფო ელექტროსისტემა და ასე შემდეგ. საფინანსო კომპანია M-კრედიტმა კი ახალი მიმართულებით დაიწყო მუშაობა და ჩამოაყალიბა კომპანია M-დეველოპმენტი, რომლის საშუალებითაც ის მომხმარებლებს გაზაფხულზე დიდი დიღმის ტერიტორიაზე ახალ 7 სართულიან კორპუსს შესთავაზებს. დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. მყუდრო ბინა შენთვის სწორედ ამ სლოგანით კომპანია M-დეველოპმენტი სულმარედ დაინტერესებულ პირებს ახალ 7 სართულიან საცხოვრებელ კორპუსს შესთავაზებს. კომპანიის პრიორიტეტი ქალაქგარეთ არსებული ტერიტორიებია, რომელიც ეკოლოგიურად სუფთაა. სწორედ ამიტომ პროექტი დიდი დიღმის ტერიტორიაზეა განთავსებული. პროექტი მთლიანად დააფინანსა საფინანსო კომპანია M-კრედიტმა, რომლის შვილობილი კომპანიაც M-დეველოპმენტია. აღნიშნული პროექტი პირველ რიგში იმით არის გამორჩეული, რომ შენდება ბინა ქალაქიდან გარეთ, სუფთა გარემოში, ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. კომპანია M-დეველოპმენტის პრიორიტეტი არის, რომ ააშენოს მომავალშიც ბინები, რომლებიც იქნება ყოველთვის ეკოლოგიურად სუფთა გარემოში. კომპანია M-დეველოპმენტი არის M-კრედიტის შვილობილი კომპანია, შესაბამისად სრული ინვესტირება მოახდინა M-კრედიტმა პროექტში. პროექტზე გეტყვით ახლა უშუალოდ, პროექტი არის 7 სართულიანი, სადაც იქნება 14 ბინა. ანუ აღნიშნავ იმას, რომ ჩვენ არ ვაშენებთ სათავშენებს და მაღალ ბინებს, ჩვენ ვაშენებთ საშუალო ზომით კორპუსებს, რომლებიც არის ძალიან მყუდრო. კომპანიაში გვეუბნებიან, რომ ხარისხი მათთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია. სწორედ ამიტომ კომპანია ხარისხიანი პროდუქტის შესაქმნელად დროს ნამდვილად არ ზოგავს. ამ ეტაპზე პროექტის საძირკვლის ჩაყრა მთლიანად დასრულებულია, რის შემდეგაც დაიწყება უკვე მშენებლობის პროცესი. რაც შეეხება თვითონ პროექტს, ცალკეული ბინის ფართობი 42 კვადრატიდან 100 კვადრატულ მეტრამდე მერყეობს. როგორც ადგილზე გვეუბნებიან, M-დიღომის დასრულების თარიღი 2018 წლის 21 მაისია, როცა მომხმარებელი ბინას თეთრი კარკასის მდგომარეობით ჩაიბარებს. მშენებლობები ეხლა განახლდა, 4 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა ფუნდამენტის შრობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მშენებლობისთვის. ჩვენ ვიცავთ ყველა ნორმას, რაც კი არის სამშენებლო მშენებლობაში, რაც კი არის ყველა ნორმა.
შესაბამისად უკვე განახლდა მშენებლობები. ახლა უშუალოდ პროექტზე გეტყვით, ვინ კონკრეტულად ამ ეტაპზე იქნება, ამ ვიზუალზე იქნება, უკანა მხარეს იქნება რეკრეაციული ზონა, ხოლო წინა მხარეს იქნება პარკინგი. პარკინგზეც აღნიშნავ, რაც ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ცენტრალურ ქალაქში, ჩვენთან თითოეულ ბინაზე იქნება თითოეული პარკინგი. კომპანია ქართულ ბაზარზე დიდი ხანი არ არის, რაც გამოჩნდა, თუმცა უკვე ცდილობს თავისი სახელი მომხმარებლისთვის მაღალ ხარისხთან და ხელსაყრელ პირობებთან ასოცირდებოდეს. ამის გათვალისწინებით M-Development-ი დაინტერესებულ პირებს უკვე სხვადასხვა აქციებსაც თავაზობს. სანდოობა ეს ის საკითხია, რომლითაც კომპანია ხელმძღვანელობს და M-კრედიტის რესურს მიზანშეწონილად იყენებს. M-კრედიტი ქართულ ბაზარზე უკვე 2 წელი არის და მომხმარებელს თავაზობს სალომბარდო ტიპის სესხებს. გვაქვს სხვადასხვა სერვისები, ერთ-ერთი სერვისი არის ჩვენი რაც მომხმარებელისთვის არის ძალიან კომფორტული, iPhone-ის სალომბარდო სესხი ტარების უფლებით. ამ ეტაპზე გვაქვს 3 ფილიალი, ცენტრალური ფილიალი, რომელიც მდებარეობს გაგარინის 10-ში, გადადის გაგარინის 14-ში. გაყიდვება უკვე არის დაწყებული და ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ასევე კომფორტულ პირობებს, რაც მდგომარეობს იმაში, რომ შეუძლიათ შეიზნობინა დღეს, გადაიხადონ სიმბოლური თანხა და როდესაც დასრულდება პროექტი და ჩავაბარებთ დასრულებულ პროექტს, გადაიხადონ დარჩენილი თანხა სრულად მაშინ. კითხვაზე თუ რა არის კომპანიის სამომავლო გეგმები, პასუხი ვრცელია. კომპანიის მენეჯმენტი სალომბარდეს სესხების კუთხით ფილიალების დამატებას კიდევ გეგმავს. როგორც ადგილზე ვიგებთ, იგეგმება განვითარება სამშენებლო კუთხითაც, სადაც პრიორიტეტი კვლავ მაღალი ხარისხი და ეკოლოგიურად სუფთა გარემო იქნება. M-Development-ის მარკეტინგის მენეჯერის თენგიზ ყაზიშვილს მასპინძლობთ ახლა საქმიანი დილაში საინტერესო პროექტის კიდევ უფრო მეტ დეტალს მისგან მოვისმენთ. მოგესალმებით დილაუშიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბევრი მიზეზი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ კითხვები გაჩნდეს 7 სართულიან შენობაზე, რომელიც სოფელ დიღომში მდებარეობს, ხო? რატომ გადაწყვეტეთ ამ ბიზნესში შესვლა საერთოდ, მით უმეტეს სხვა ბიზნესით იყავით დაკავებული და ამას აუცილებლად ვიკითხავ და რა არის მთავარი ღირსება ამ შემთხვევაში ამ კომპლექსის? მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული ბიზნესი არის ერთმანეთსაგან, M-კრედიტი პერიოდულად სხვადასხვა დროს სამშენებლო ბიზნესს აფინანსებდა იპოთეკური სესხის სახით. შესაბამისად გაჩნდა იდეა, რომ ჩვენი მშენებლობები დაგვეფინანსებინა. თავადვე დაგვეფინანსებინა ჩვენი მშენებლობები. შეგვექმნა, მეორე ამას უდევს საფუძვლად ისიც, რომ გვინდოდა მომხმარებლისთვის მეტი კომფორტი შეგვექმნა და შეგვექმნა ისეთი ბინები, სადაც ჩვენი მომხმარებლები თავს იგრძნობენ მყუდროდ. დავაარსეთ შვილობილი კომპანია M-Development-ი, სლოგანით ყუდრობინა შენთვის და ამ პრინციპით მუშაობთ, გვინდა რომ მომხმარებელს შევქმნათ. ერთ-ერთი კრიტერიუმი ანუკის მომზადებულ სიუჟეტში იყო სუფთა ჰაერი, სუფთა გარემო. მომავალშიც აპირებთ, რომ ეს ნიშა შეინარჩუნოთ და ძირითადად ქალაქ გარეთ ლოკაციაზე ცოტა მეტი ვისაუბროთ. თენდენციაზე ვიცი, დაახლოებით ახლა თქვენ ჩართულობიდან გამომდინარე რა კრიტერიუმების გამო შეარჩიეთ, მაგრამ სიუჟეტი, რომელიც მაინც ლიმიტირებულია თავის დროში, ამ საუბარში მეტად გაშლის საშუალება გვეძლევა. რა ლოკაციაზეა საუბარი და რითი არის ის მიმზიდველი პოტენციური თქვენი კლიენტებისთვის, თუ შევსებული არ არის უკვე. დიახ, გაყიდვები უკვე დაწყებულია, მაგაზეც ვიტყვი. ლოკაციას რაც შეეხება, ჩვენი პრიორიტეტი არის რომ ავაშენოთ მომავალშიც ბინები ანუ ქალაქ გარეთ, ესეთი სუფთა გარემოში, სადაც იქნება ნაკლები პრობლემა ეკოლოგიის მიმართულებით, ვინაიდან ვიცით რომ ცენტრალურ უბნებში ძალიან მწვავედ არის ეს პრობლემა. შესაბამისად შერჩეული იქნა რამდენიმე ლოკაცია და ერთ-ერთი პრიორიტეტული ლოკაცია იყო ეს დიდი დიღმის ტერიტორიაზე ერედვის ქუჩაზე, სადაც დავიწყეთ პირველი მშენებლობა. შესაბამისად ჩვენი პრიორიტეტიც არის რომ მომავალშიც ავაშენოთ მსგავს ადგილებში ესეთი ბინები. ხო, რატო გაწყვეტ რომ ყოფილიყო 7 სართულიანი და არა თქვა 10 სართულიანი? კი, მაგასაც აქვს თავისი ახსნა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაშენებთ ან მაღალ ბინებს, რაც შეიძლება მომხმარებლისთვის იყოს დისკომფორტი, არ გვინდა მაღალი შენობები და გადავტვირთოთ ჩვენი ბინები, ვაშენებთ საშუალო ზომის ბინებს, სადაც ყველას ექნება თითოეულ თავისი საპარკინგი ადგილი, ექნება თავისი რეკრეაციული ზონა და შესაბამისად გამოდის რომ დაახლოებით მაგ ზომის ბინებს ავაშენებთ. ისთვის არის ბინები, დაახლოებით როგორი სეგმენტის მწიდველ შემსწავლელ კლიენტებს ელოდებით? აი, რამდენად არის თქვა ეკონომიური პაკეტები, რამდენად არის შედარებით თქვა კომფორტული ბინების და როგორ ბინებს თავაზობთ, რა არჩევანი აქვს სურვილს? რამდენიმე კომპლექტაციის ბინებს თავაზობთ ჩვენ მომხმარებლებს, სხვადასხვა კვადრატულობის. ფინანსური კუთხით ეს ყველა შეუძლია რომ იყიდოს, ჩვენ ამასაც მორგებულ პირობებს თავაზობთ და ინტერესის სფერო ალბათ ის ხალხი, ვისაც უნდათ მშვიდ მყუდრო გარემოში ცხოვროს ქალაქ გარეთ, შეიგრძნოს რაღაც გარემო ბუნება და ასე შემდეგ. ჭირდება
ცენტრალურ უბნებამდე მისასვლელად? რა ვიცი, ალბათ 5 წუთში უკვე თუ გააჩნია დღის რომელ მონაკვეთში გადავადგილდებით, თითქმის დიდი ღომში არის ძალიან ცენტრალურ ადგილზე. ტრაფიკის გათვალისწინებით. ხო, ტრაფიკის გათვალისწინებით. ისე ძალიან ახლოს, რომ დიდი ღომთან ძალიან ახლოს ვართ. დიდი ღომში არის კონკრეტულად ეს მშენებლობა. ნიშნავს თუ არა, რომ M კრედიტი საბოლოოდ დივერსიფიცირდა გულისხმობ ამ ბიზნესის კუთხით და გეგმებში კიდე სხვა პროექტებიც არის, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, მაგიტო გამომიჯნეთ, M კრედიტი რჩება M კრედიტად და M დეველოპმენტი აგრძელებს ამ კუთხით განვითარებას. ჩვენ მომავალშიც ვაშენებთ, შერჩეული გვაქვს ბევრი ლოკაცია, ამ ეტაპზე უკვე მიმდინარეობს ფიქრი და გეგმარება თუ სად ავაშენებთ და როგორ ტიპებს. ჩვენ შეიძლება შევთავაზოთ ახალი უბნებიც კი მომხმარებელს. ერთი და იგივე ჯგუფი აკეთებს ბოდიში გერგ, ერთი და იგივე ჯგუფი აკეთებს M კრედიტსაც და M დეველოპმენტსაც, ანუ ადამიანური რესურსი ერთი და იგივეა? თლათ ერთი ვერ იქნება. ნუ თლათ ერთი არ არის, იმიტომ მენეჯმენტი არის დაახლოებით ერთი, თუმცა იმას თავისი მიმართულება ყავს, ჩვენ კადრები ყავს, ინჟინერები ყავს, რომლებიც არიან ძალიან პროფესიონალები და ამ კუთხით მუშაობენ. ნუ განსხვავებულია ფინანსური, განსხვავებული ბიზნესია და შესაბამისად. მე როდესაც ბაზარზე ადამიანი უძრავი ქონების შესაძენად რაღაც თანხას აგროვებს ან შემდეგ გეგმავს რო გააკეთოს, ძირთად გამოცდილ კომპანიებს უკვე არსებული პორტფოლიოდან გამომდინარე აკეთებენ არჩევანს. თქვენ რა უპირატესობით ხართ წარმოდგენილი ბაზარზე, როდესაც არსებობს გიგანტი კომპანიები და მათ აქვთ თავიანთი ნიშა, უკვე აშენებული ბევრი კორპუსი, ბევრი თქვათ მაგალითი იმის, როგორ აშენებენ და რას აკეთებენ. თქვენ რას ეუბნებით ამ შემთხვევაში მომხმარებელს? დიახ, ჩვენ ერთ-ერთი პრიორიტეტი თუნდაც ის არის, რომ სრულიად მშენებლობა დააფინანსა M კრედიტმა და ჩვენი მომხმარებელი დაზღვეულია ყოველგვარი რისკებისგან. ანუ ჩვენ არ ვართ დამოკიდებული გაყიდვებზე, მშენებლობები შეუჩერებლად მიმდინარეობს და ვადებშიც ვეტევით. შესაბამისად ეს ერთ-ერთი კომფორტი არის ჩვენი მომხმარებლისთვის. ასევე, ერთ-ერთი განმასხვავებელი ნიშა რაც არის, აი ყოველთვის ავაშენებთ ესეთ პროექტებს, რომელიც იქნება ასევე გავიმეორებ ქალაქგარეთ, მყუდრო და მშვიდ გარემოში. სამშენებლო კუთხით კიდევ ვითვალისწინებთ ყველა ნორმებს, ვიყენებთ უმაღლესი ხარისხის ბეტონს და სხვა საშენ მასალებს, ვიცავთ სამშენებლო ნორმებს რაც კი არსებობს და შესაბამისად ყველა იმაში დაზღვეულია ჩვენი მომხმარებელი. თქვენ ახსენეთ შესყიდვის ის ფორმა, რომელიც გულისხმობს მხოლოდ სიმბოლური თანხის გადახდას პირველ ეტაპზე და შემდეგ დაფარვას ამის. ეს მომავალში საპირე თუ ესე შეიდარჩუნოთ? კი, ანუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენს მომხმარებელზე ვიყოთ მაქსიმალურად მორგებული. ამიტომ გადავწყვიტეთ რომ რამდენიმე პირობა შევთავაზოთ. პირველი პირობა არის ის რომ შეუძლიათ შეიძინონ ბინა ჩვენთან გადაიხადონ სიმბოლური თანხა, ანუ მე გულისხმობ სანამ დასრულდება პროექტი. პროექტი სრულდება 2018 წლის 21 მაისს და დასრულების შემდეგ, ანუ როდესაც ჩაიბარებენ მთლიანი თანხა გადაიხადონ მაშინ. ასევე თავაზობს M დეველოპმენტის შიდა განვადებას, სადაც შეუძლიათ რომ შიდა განვადების საშუალებით იყიდონ და პლუს ამას თავაზობს M კრედიტი დასრულებული პროექტის შემდეგ იპოთეკური სესხის სახით დაიხმაროს შეძენაში. M კრედიტზე უნდა გითხოთ, რამდენად არის M კრედიტი მყარა წარმოდგენილი ბაზარზე, იმიტომ რომ აშკარად ამ ორი კომპანიის ერთმანეთთან გადაჯაჭვულობა ძალიან დიდია და ანუ ამყარებს M დეველოპმენტს M კრედიტი. M კრედიტის მიმართ მაინტერესებს, ახლა მაქვს კითხვები, რამდენად მყარია, რამდენად მზარდია და რამდენად შეიძლება რომ M კრედიტმა უზრუნველყოს დეველოპერულ ბიზნესში ახლა დაწყებული ახალი გამოცდილების მქონე ადამიანების ფინანსური, თქვათ, გაყარება. დიახ, რა თქმა უნდა, M კრედიტი აგრძელებს ფუნქციონირებას და აგრძელებს უფრო დიდ გეგმებით. ჩვენ ვაპირებთ M კრედიტის განვითარებასაც, დავამატოთ ფილიალებიც კი, მაგის შესაძლებლობა გვაქვს, ასევე ყოველთვის მუშაობთ, რომ მომხმარებლებს შევუქმნათ დამატებითი კომფორტი. ანუ M კრედიტი არის კომპანია, რომელიც სალომბარდეს სესხებს თავაზობს ჩვენს მომხმარებელს, როგორც შეიძლება იყოს სესხი iPhone-ის უზრუნველყოფით, რომელიც ტარების უფლებას ვაძლევთ, დაბალი პროცენტი ან პორტირება შეძლონ სხვა კომპანიებიდან. ასევე გვაქვს სურვილი რომ გავხსნათ ახალი ფილიალები საქართველოს მასშტაბითაც კი და შევუქმნათ ჩვენს მომხმარებელს მეტი კომფორტი როგორც სერვისში, ასევე მომსახურებაში. შესაბამისად გვაქვს სრულად იმის საშუალება და რომ დავაფინანსოთ ჩვენ ამ სამშენებლო პროექტების დავაფინანსოთ. სადაც ასევე საკმაოდ აქტიურად შემოდიხართ, შეიძლება უბნებიც კი გააჩნიათ. დიახ, კი, გეგმებში გვაქვს რომ აი ესეთი ეკოლოგიურად სუფთა გარემოში შევქმნათ ისეთი არა მარტო კორპუსები, არამედ პატარა უბნები, სადაც მომხმარებელი თავს იგრძნობენ ასევე კომფორტულად. ანუ ბევრ პრობლემას ვაგვარებთ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ პარკინგის პრობლემა, რომელიც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეკოლოგიური პრობლემა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი არის, ანუ ჩვენ თითოეულ ბინას აქვს თავისი პარკინგი და ასევე გარშემო არის სივრცე, sadაც შეუძლიათ ძალიან მარტივად დაპარკინოს მომხმარებელი. პროექტის დაწყებას გიგმოთ ახლოს მომავალში. ესე კონკრეტულად არ ვიცით, ვაპირებთ რომ არ გავჩერდეთ და საკმაოდ აქტიურად შემოვიდეთ ამ სფეროში. ეს პირველი პროექტი არის, რომელიც ძალიან მოგწონს, ყველას არის ძალიან გამორჩეული. და რა ვიცი, ეხლა მიმდინარეობს უკვე დაგეგმის პროცესში ვართ. ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვით. დავუდოთ თენგის ყაზიშვილის კიდევ ერთ სტუმრობას.
ჩვენ საქმიან გადაცემებში ახალ პროექტებთან დაკავშირებით. აშენების შედეგები როგორ? მანამდე წარმატებები M Development და M Credit ამ კომპანიების მარკეტინგის მენეჯერი გსულობდა ეთერში, თენგის წარმატებებს გისურვებთ და კომპანიებსაც. ეხლა კი შოთასკენ გადავინაცვლოთ, რომელიც ასეთი სავალუტო მიმოხილვით შემოგვიერთდება, რომელიც თვითონ საერთაშორისო ბაზრებს მოიცავს. შედობის დოლარი ევროს მიმართ ორი კვირის უდაბლეს ნიშნულს ჩვენებს, ამაში დამნაშავე ევროპის ცენტრალური ბანკია, დამნაშავე ჭალებში, რა თქმა უნდა, რომელმაც განაცხადა, რომ აქტივების შეძენის პროგრამა შეანელებს, ანუ ყოველთვიურად 60 მილიარდის ნაცვლად 30 მილიარდ ევროს დავხარჯავთ ამაზე იანვრიდანო. ამ განცხადების შემდეგ ევროს ფასი დოლარის მიმართ თითქმის 1%-ით დაეცა და 1 ევროს ფასმა ზუსტად დოლარი და 17 ცენტი შეადგინა. ცალკე დოლარის მოძლიერებას ხელი შეუწყო საგადასახადო რეფორმის უკეთ გამოკვეთილმა პერსპექტივამ. თეთრმა სახლმა ზომა მიიღო, რაც სენატს უფლებას მისცემს საგადასახადო კოდექსის მიმართებაში წინ გადადგას ნაბიჯები ხმათა უმრავლესობის მოპოვების საფუძველზე. ამასთან დაერთო ტრამპის მიერ ფედერალური სარეზერვო ბანკის ახალი ხელმძღვანელების პოტენციური სიის კიდევ უფრო შევიწროება. ორი კანდიდატი გამოიკვეთა, ფედის ყოფილი მმართველი ჯერომ პაუელი და სტენფორდის უნივერსიტეტის ეკონომისტი ჯონ ტეილორი. ორივე ხელსაყრელი კანდიდატურა ინვესტორთათვის და ამან თავის მხრივ, რა თქმა უნდა, დოლარი კიდევ უფრო გააძლიერა და საბოლოო გადაწყვეტილების შესახებ, თუ ვინ გახდება ფედერალური სარეზერვო ბანკის ახალი ხელმძღვანელი, გავიგებთ ზუსტად 3 ნოემბერს. სხვა ძირითადი ვალუტების მიმართაც შედარებით მოძლიერდა დოლარი, იენისთვის დოლარის ფასი 114 ჩამოწდა, გირვანქა სტერლინგი კი დოლარსა და 32 ცენტზე ნაკლები ღირს. ავსტრალიური და ახალზელანდიური დოლარებიც ეცემა ამერიკულ დოლართან მიმართებაში. ორშაბათს ვნახოთ, როგორი იქნება დღევანდელი სავაჭრო დღის მიწურული, რაც შეეხება კრიპტოვალუტების ნაწილს, სანამ ეფრემ ურმაშვილთან ამ თემაზე უფრო ღრმად ვისაუბრებდებით. მოგახსენებთ, რომ ბიტკოინი აგრძელებს სვლას 6000 დოლარის ნიშნულისკენ, ბოლო 24 საათში ზრდამ 6%-ს გადააჭარბა, 5950 დოლარიან ნიშნულსაც გადაცდა. მიზეზებს მოგვიანებით მიმოვიხილავთ და ამიტომ განაგრძეთ ჩვენი გადაცემის ყურება. სხვა კრიპტოვალუტებსაც კარგი ღამე ჰქონდათ, ეთერიუმიც გაიზარდა და 300 დოლარს მიაღწია, რიპლის ფასი 20 ცენტს გადაცდა, კაპიტალიზაცია კი უკვე 8 მილიარდს უახლოვდება, ბიტკოინ ქეშის ფასი 3.9%-ით გაიზარდა და 329 დოლარი ღირს, ლაითკოინი 2%-ით გაიზარდა და მისი ფასი 56 დოლარს ისევ აცდა. მადლობა შეთას. ხო, გარდა ერთი დეტალისა, რომ რემიმა ამ პარასკევსაც ვერაო. შემინდეთო? შემინდეთო. აი ესე პირდაპირ ჩვენც ესეთი რაღაც. აი ესე მიულოცა. რემი ურომაშომა ეკაბაშაროს გუშინდელი დაბადების დღე. არაო. და ამჯერადაც თავი შეიკავა. ძალიან გადატვირთული არის. ვიცი, ძალიან ბევრი საქმე აქვს და წარმატებებს უსურვებს საქმიანობაში, თუმცა თავის აი ბიტკოინსაც ეწყინა და 5860 ეხა ამ წამს არის 5864 დოლარს. დააფასე თქვენი მოსვლა საქმიანი დილის სტუდიაში. ხო ხედავთ როგორი ვოლატილურია გარემო ისედაც და ყველაფერზე ეგრევე ისახება. ასე რომ რემი გელოდები ჩვენთან სტუდიაში. მნიშვნელოვან სხვა საქმეებთან ერთად არ დაივიწყოთ თქვენი მთავარი საქმიანი დილის თანაწყობანობაც. დავრჩით ჩვენ ახლა კრიპტოვალუტების ამარა აქ მარტონი. გავიდეთ რეკლამაზე. და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო სტუმრებით და ჩართვებით. დროებით რეკლამის დრო არის დაუბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ინვესტიციების საქმიანობაში ხშირად საუბრობთ პოტენციურად კონკურენტუნარიან დარგებში ინვესტიციებისათვის მიმზიდველი გარემო შექმნა კი ქვეყნისთვის ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობაა. მით უმეტეს თუ ეს სექტორი კაპიტალტევადია და გრძელვადიანი ბიზნეს ციკლით ხასიათდება. რეგიონში თუნდაც ერთი ან ორი მიმართულებით კონკურენტული უპირატესობის მოპოვების დადებითი ეფექტი აქვს დამხმარე ინდუსტრიებზეც და ეკონომიკაზე იმაზე უფრო დადებით გავლენას ახდენს, ვიდრე ეს მხოლოდ ამ დარგში შემოსული შემოსავლები და დასაქმებული ხალხია. საქართველოში ასეთი ტიპის ინვესტიცია შესაძლოა იყოს ინვესტირება ჰიდროელექტროსადგურებში, ამაზე ხშირად ვისაუბრე ამ ეთერში. დღეს Skype-ით ჩაგვერთვება კიევიდან არჩილ მამათელაშვილი, ეკონომისტი. მოგესალმებით ბატონო არჩილ. მოგესალმებით, გამარჯობათ. გამარჯობათ. სწორედ ამით გვინდა დავიწყოთ, ანუ პირდაპირ ეფექტები ხა ბევრი ჰიდროელექტროსადგურის ყველა მიცის რომ კარგია, მეტი ენერგია, მეტი ექსპორტი, საქართველოს ენერგეტიკული მოთხოვნილებაც ეკონომიკურ ზრდასთან ერთად გაიზრდება და აუცილებელი იქნება რომ სწორედ ამ ჩვენივე მოპოვებული ენერგიით და არა შემოტანილით და ან თბოელექტროსადგურებით მოპოვებულით მივიღოთ ეს ენერგია, მაგრამ ამის გარდა არის კიდევ გვერდითი ეფექტებიც, რომელზეც ღირს ალბათ ყურადღების გამახვილება და სწორედ ამას უკავშირდება ჩვენი პირველი კითხვა. ამით დავიწყოთ და მერე გადავიდეთ თავარზე. მადლობთ, გამარჯობათ. რაც შეეხება გვერდით ეფექტებს, ჩვენ რას გულისხმობთ ძირითადად სოციალურ და გარემოზე გავლენას გულისხმობთ. არჩილ, ერთი წუთი თუ შეიძლება, თუ არ შეგაწუხებ, რომ კომპიუტერის კამერა, აი მაქსიმალურად რომ კიდე ქვემოთ ჩვენსკენ ჩამოწიო, რომ აი ესე, ეხლა უკვე თან მონატრებული აქვს ხალხი შენს ნარატივს და შენს ჩართულობა სხვადასხვა გადაცემებში კიდევ ერთხელ მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად და თუ შეიძლება გააგრძელე შოთას კითხვაზე პასუხი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რაც შეეხება გვერდით ეფექტებს, ეგ არაფერი. ეფექტებს, რაც შეეხება გვერდით ეფექტები, გარემოს დაცვითი და სოციალურის გარდა სხვა ეფექტები, ჩემი აზრით დადებითია. არის ძალიან მრავალი უკაცრავად. არჩილ, თუ გინდა რამდენიმე წუთით იმას ქენი და დაგვიბრუნდი ეთერში, რო არის იმას ქონა. რაც შეეხება გვერდით ეფექტებს, თვითონ ჯერ ვისაუბროთ მხარეზე, რაც არის ეკონომიკის მხარე, შემდეგ ვისაუბროთ დამატებით გვერდით ეფექტებზე. ანუ თვითონ ენერგეტიკული ეფექტი საქართველოს გამომდინარე თავისი ჰიდრორესურსებიდან საკმაოდ მნიშვნელოვანი განვითარება თვითონ ენერგეტიკისთვის რამოდენიმე მიზეზის გამო. ერთ-ერთი მიზეზი არის მოხმარების ზრდა, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს საკმაოდ მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე წლის განმავლობაში საქართველო იყო ნეტო ექსპორტიორი, ამჟამად კვლავ ისე ნეტო იმპორტიორი, ეს განაპირობებს იმას, რომ ჩვენი მოხმარება უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე ჩვენს მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია. ელექტროენერგია გჭირდება. მეორე მიზეზი ჰიდროელექტროსადგურების რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის შედარებით უფრო იაფი ელექტროენერგია. ანუ თუ ჩვენ განვავითარებთ დაუშვათ, არის ძალიან მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში, ჩრდილოეთ ევროპაში, ამერიკაში, ჩინეთში საკმაოდ მნიშვნელოვნად იზრდება მზის და ქარის ენერგიის გამოყენებით მიღებული ელექტროენერგია. რა თქმა უნდა, მათი გავლენა გარემოზე და იგივე სოციალური ფონზე შედარებით უფრო ნაკლებია, მაგრამ ესენი შედარებით უფრო ძვირია. თუმცა მზის ენერგია საკმაოდ იაფდება, რაც უფრო განვითარდა მზის აკუმულატორების ეფექტურობაც, მაგრამ ჯერჯერობით მზის ენერგიის გამოყენება შედარებით უფრო ძვირია. ამასთან საკმაოდ რთული აკუმულაცია, რაც რეზერვუარებს ჰიდროელექტროსადგურების შემთხვევაში პიკების მოხდნისთვის და სეზონური პიკების მოხდნისთვის ეხმარება. შესაბამისად, მათი განვითარება ცუდი არ არის, კარგი იქნება, მაგრამ ეს იქნება უფრო შედარებით უფრო ძვირი. უნდა გარემოზე გავლენა ნაკლებია, მაგრამ ამის ფასი არის ფასი და ძალიან ხშირად ენერგეტიკული პოლიტიკის გატარებისას პოლიტიკოსები ითვალისწინებენ უფრო სოციალურ ფონს
გამომდინარე იქიდან რომ მოსახლეობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ელექტროენერგიის ფასი სწრაფად არ გაიზარდოს, შესაბამისად ეს არის კიდევ ერთ-ერთი მიზეზი. აგრეთვე ენერგეტიკისთვის მნიშვნელოვანია მაკროეკონომიკური ეფექტიც არის, ამაზეც ხშირად გვისაუბრია. გამომდინარე იქიდან რომ ენერგეტიკა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მხარეა საქართველოსთვის არა მარტო მოხმარების ნაწილში, რომელსაც ჩვენ სავაჭრო ბალანსს გვიუარესებს, იმიტომ რომ ჩვენ ენერგია უფრო მეტი შემოგვაქვს ვიდრე თუ ყველა ენერგიის წყაროს ავიღებთ, აგრეთვე საინვესტიციო კუთხით. ანუ ჩვენ ერთადერთი ენერგეტიკაში საინვესტიციო ყველაზე ვთქვათ ფართომასშტაბიანი გვაქვს სწორედ ჰიდროენერგეტიკა. იმ შემთხვევაში თუ ამ საგადამხდელო ბალანსი, რომელიც სავალუტო კურსის, ასე ვთქვათ, ფორმირებაში იღებს მონაწილეობას, გავიღებთ სავაჭრო ბალანსს, რომელიც ენერგეტიკის ჩვენი საკუთარი ენერგეტიკის განვითარება ამას სალდოს დადებიც გახდის და უფრო ნაკლებ გავლენა იქნება უარყოფითი ჩვენ სავალუტო კურსზე და აგრეთვე ინვესტიციები ორივე ერთად საკმაოდ დადებით გავლენას მოახდენ და რაც ლარის კურსებს მოქმედებს და ზოგადად მაკროეკონომიკურ სტაბილურობაზეც და აგრეთვე სამუშაო ადგილებს და ასე შემდეგ. მიმდინარე მაპატიანა არჩილ. ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება რომ ჩაგაკითხო, ისევ კამერის თემა გვაქვს, თუ არ შეგაწუხებ, რომ ისევ ჩვენსკენ მოწიო კამერა, რომ უკეთესად დაგინახოს მაყურებელმა. აი ამ შესავლიდან გამომდინარე, რაც გააკეთე, მიმდინარე პროექტებიან, რომელიც თუნდაც რაღაცა საინვესტიციო დონეზე მაინც არის ამოქოქილი და ინტერესების კუთხით, რომელი შეგიძლია გამოყო, აი მაკომპონენტების გათვალისწინებით, რისი აღწერილობაც გააკეთე ახლა. იცით როგორ არის მიმდინარე პროექტებს რაც შეეხება, მიმდინარე პროექტები არის ამჟამად რაც მიმდინარეობს მშენებლობა მიმდინარეობს 2 თუ 3 მსხვილი პროექტი, დანარჩენი შედარებით პატარა პროექტები. პატარა პროექტებზე მე ვფიქრობ, რომ დიდი პრეტენზიები არ უნდა იყოს, იმიტომ რომ უმეტესობა მათგან არ ახდენს მნიშვნელოვან გავლენას გარემოზე, უარყოფს სწრაფ მოსახლეობის გადასახლებას ან სხვა ზიანს აყენებს მოსახლეობას. დიდი პროექტი ახლა რაც მიმდინარეობს ამჟამად არის ნესკა, იგეგმება ონი ჰესის პროექტების განხორციელება. დიახ. აგრეთვე მიმდინარეობს სრულდება მტკვარი ჰესის პროექტი, რომელიც 50 მეგავატია, საშუალო ზომის უფრო ვიდრე დიდი. დანარჩენი ყველა პროექტები რაც ხორციელდება, მცირე ზომის არის. აგრეთვე მე მინდა ერთ რამეს გავუსვა ხაზი. ის რომ საქართველოს რაღაც 12 თუ 18%-ია გაცემული ენერგორესურსების და დანარჩენი რესურსები არის ასათვისებელი არ არის სწორი, იმიტომ რომ საქართველოს უკვე ათვისებულია ეკონომიკურად და ტექნიკურად შესაძლებელი, რასაც რაციონალურად შესაძლებელს ვამგულისხმობ, დაახლოებით 55-60%-მდე. რაც დარჩა დიდი პროექტები უკვე მომდევნო, ხო, რაც შეიძლება იყოს, ეს არის ზენგურის ზედაწელზე, რაც არის ხუდონი, არის ნამახვანი, არის ონის ჰესების კასკადი, ხოლო დანარჩენი ასე ვთქვათ, მსხვილი პროექტები გარდა ამისა, საქართველოში მეტი აღარ დარჩა. რა თქმა უნდა, ამას ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა აქვს როგორც გარემოზე, ასევე სოციალურზე, ამიტომ ესენი ძალიან ისე გაკეთდეს თუ არ გაკეთდეს, ამას მიღწევა მიმდინარეობს. და კარგად უნდა შეფასდეს. რა არის უფრო მნიშვნელოვანი, სტაბილური ენერგეტიკა, შედარებით უფრო დაბალი ფასები დოლარის პერსპექტივაში თუ ის ზიანი, რასაც გარემო თუ იქ მცხოვრები მოსახლეობა მიიღებს. ბატონო არჩილ, როცა გარემოზე გავლენაზე საუბრობენ, ანუ ხშირად მოყავთ დიდი ჰესების ალტერნატივად პატარა ჰესები. და აი მაგალითად იგივე ნენსკრა ჰესის ენერგია, რაც პოტენციურად რა ენერგიის გამომუშავება შეუძლია, რომ ავაშენოთ, რომ გამომიმუშავოთ ეს ენერგია პატარ-პატარა ჰესებით. რამდენი ასეთი პატარა ჰესის აშენება მოგვიწევს და მეორე აი ამ ბევრ პატარა ჰესს უფრო დიდი მავნე გავლენა ექნება გარემოზე თუ ამ ერთ დიდ ჰესს. იცით რა არის გააჩნია რომელია მაგალითად ხუდონს უფრო ისეთი ძლიერი გავლენა შეიძლება კონდეს რომელიც 700 მეგავატია ვიდრე სხვაგან სადმე მაგალითად მაგალითს მოვიყვან უკრაინაში აშენეს 900 მეგავატია ამას უფრო ნაკლები გავლენა აქვს ამიტომ კონკრეტულად რომელ ჰესებზე იქნება ლაპარაკი გარემოზე თან ეს თქვა გარემოზე შეფასება იმის მიხედვით უნდა გაკეთდეს ანუ რთულია თქვა რომ რა თქმა უნდა ენერგეტიკულად დიდი ჰესის უპირატესობა რა არის მას გააჩნია რეზერვუარი და პიკების შემთხვევაში ხდება ასე ვთქვათ მათი მოხსნა თუ პიკი ვერ მოიხსნა ადგილობრივი რესურსით ან იმპორტი უნდა შემოვიდეს ან უნდა თბოსადგურები დაიტვირთოს რაც როგორც ვთქვათ ელექტროენერგია საკმაოდ აძვირებს და უფრო შედარებით უფრო ასე ვთქვათ ფასის მხრივ შედარებით უფრო ძვირი ვარიანტია რაც შეეხება
გარემოს დაცვის უკაცრავად გარემოს დაცვის კუთხით, ხო? თვითონ ნესკრაჰესი, თქვენ როგორც ახსენეთ, ნესკრაჰესი გარემოს დაცვის კუთხით თვითონ ნესკრაჰესი, ხო, მასზე გაკეთებულია გარემოზე გავლენის შეფასება, იყო მისი განხილვა და ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რაღაც, მე მინდა აღვნიშნო რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოსაზრება იყოს შეიძლება გარემოს დაცვის კუთხით. ზოგი ფიქრობს, რომ მცირედი ზიანის, რომელიც გარემოს მიადგება, არ ღირს იმ ეკონომიკურ ეფექტად თუ ენერგეტიკული უზრუნველყოფის ეფექტად და ყველას აქვს თავისი აზრის გამოთქმის უფლება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია იყოს კანონმდებლობა. ეს კანონმდებლობა განსაზღვრავდეს, რომ რა დონის გარემოს ზიანის მიყენება, ასე ვთქვათ, დასაშვები ამ პროექტის ფარგლებში და რა არის მიუღებელი და რა შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში არ უნდა განხორციელდეს პროექტი და შემდეგ ამ კანონმდებლობის მიხედვით უნდა მოხდეს თითქმის ყველა ქვეყანა შეესია. არის კანონმდებლობა, სადაც გაწერილია გარემოს დაცვის ნორმები, ამ ნორმებს თუ იცავს ეს პროექტი, განხორციელება თუ არ იცავს არ განხორციელება. შეიძლება ამიტომ და ეს წავე დებატების უფრო ნაკლებად იქნება, იმიტომ რომ რაღაც დონეზე განსაზღვრული იქნება სახელმწიფოს მიერ შეუძლიათ ადგილობრივ მოსახლეობასაც თუ რა ვიცი, სხვა ჩართულ არასამთავრობოები იქნება თუ სხვა დაინტერესებული მხარეების ჩართვა და განსაზღვრონ რა არის მისაღები და რა არ არის მისაღები. თვითონ მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა დიდი ზიანი გარემოსთვის მიუღებელია და მაგისთვის შეიძლება ჯობდეს თბოსადგურის ან სხვა თუნდაც აშენება მზის და ქარის ელექტროსადგურების, იმიტომ რომ გარემოზე მიყენებულ ზიანსაც თავის ფასი აქვს. თუ ძალიან ძვირია, მას ჯობია ააშენონ მზის სადგურები, ქარის სადგურები, ან სხვა თუნდაც თბოსადგურები და ჩაენაცვლოს, მაგრამ თუ გარემოსთან მიყენებულ ზიანის მიტიგაცია შეიძლება, რატომ უნდა მოხდეს ეთის გადახდა ძალიან რთულია, ეს უნდა ყველა კონკრეტულ პროექტზე ინახოს. რაც შეეხება ნესკრა ახსენეთ თქვენ, ნესკრა ცუდი პროექტი არის, ნესკრას კიდევ ახლავს ის, რომ ეს არის კავკასიის დასავლეთ ნაწილში, კავკასიის ქედის დასავლეთ ნაწილში, სადაც შედარებით უფრო რბილი ჰავაა და მისი ასე ვთქვათ ჰიდროლოგია საშუალებას იძლევა ელექტროენერგიის მიწოდებას უფრო თანაბრად იყოს განაწილებული ზაფხულში და ზამთარში, რაც აღმოსავლეთ ნაწილში გაკეთებული ჰესებისთვის საკმაოდ რთულია. და რაც ენერგობალანსი ზამთარში, რადგან ჩვენ დეფიციტურები ვართ, უფრო მეტად ვიდრე ზაფხულში, ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო არჩილ, იმ გადმოსახედიდან და იმ ინფორმაციიდან გამომდინარე, რასაც თქვენ ფლობთ იგივე ნესკრასთან დაკავშირებით და იმ სტანდარტებთან დაკავშირებით, რომელსაც ქვეყნები იყენებენ, როცა საკანონმდებლო, თქვათ, რეგულაციაზე საუბრობდით. რომ არსებობდეს საქართველოში დღეს მსგავსი ჩარჩო გარემოს დაცვის, თქვათ, მიმართულებით და იმ ზიანის შესაძლო მიღების ნაწილში, რომ შევადაროთ ეკონომიკურ მოგებას. ამ შემთხვევაში, რასაც შეიძლება ეს დიდი ჰესი გვაძლევდეს. რამდენად დააკმაყოფილებდა ეს ჰესი მოთხოვნებს? საქართველოს სხვაჩვენს არსებობს წესები, რა თქმა უნდა. ისიც არის ძალიან წესები ნამდვილად არის, მაგრამ იმაზე რაც შესაძლოა ვერ არის. შეფასება მხოლოდ ეკონომიკური კუთხით არ ვიცი ხა შეფასება რომ გაკეთდეს ძალიან რთულია ხა როგორც ვახსენე ადამიანს გააჩინა პიროვნულად ანუ მისთვის ეს გარემოს გარკვეულ შეიძლება ზოგიერთისთვის რამოდენიმე ხის მოჭრა უფრო დიდი ზიანი იყოს დიდ ზიანად ჩათვალოს ვიდრე დაუშვათ მოგება რომელმაც შეიძლება რამოდენიმე წლის მანძილზე რა ვიცი რამოდენიმე ოჯახი შეინახოს ხო ათეულობით ოჯახი შეინახოს ამიტომ ეს ძალიან სუბიექტურია ამიტომ რაც შეეხება საკანონმდებლო ეს განსაზღვრულია ჩვენთან, მაგრამ ეთყობა, რა ვიცი ხა მე ყველა ნორმას სიმართლედ არ ვისწორ, მე არა ვარ თვითონ გარემოს დამცველი, მაგრამ გამომდინარე იქნება ძალიან ხშირად დავასწრებ და საკითხი გადაუკვირდე და როგორც ჩანს, იმ დონეზე არის გარკვეული, რომ ცალსახა იყოს. თუმცა ესეც არ არის მარტივი საქმე. ამიტომ მე ვერ გეტყვით მაგ პასუხზე ცალსახა პასუხს ვერ გაგცემთ, რომ რა დონის გარემოს დაცვა თუ დაზიანება არის ეკონომიკური მოგების ფასი. ძალიან რთულია, თუმცა ზოგადად მაგალითის რომ მოიყავ ხალხი ამჯობინებს ეკონომიკურ კეთილდღეობას გარემოს დაცულ ტერიტორიებში ყოფნას. ამის მაგალითია თუნდაც ძალიან მარტივად თბილისში. ძალიან ბევრი ხალხი ცხოვრობს, რომ ძალიან გაუარესებული და საშინელი ეკოლოგიური მდგომარეობა ვიდრე მთებში და ძალიან ლამაზ ადგილებში საქართველოში, ბუნებაში, სადაც მიუხედავად იმისა, რომ იქ ძალიან კარგი გარემოა, ძალიან ლამაზია, ძალიან სუფთა ჰაერია, ამჯობინებენ შედარებით ეკონომიკურ კეთილდღეობას და თბილისის ცხოვრებას. ამიტომ მოსახლეობის დიდი ნაწილი როგორც სუბიექტურად ამჯობინებს ეკონომიკურ კეთილდღეობას, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არნიშნავს იმას, რომ ყველა ასე ფიქრობს და ასე უნდა მოიქცეს.
ამივახშოთ ყველა და თავიდან რაც დავიწყეთ, რა კითხვითაც დავიწყეთ, გვერდითი დამატებითი გვერდითი ეფექტები, რაც შეიძლება იყოს ჰესების მშენებლობის უპირატესობა საქართველოსთვის. მოკლე რეზუმე რო გავაკეთოთ ამის დამატებითი არგუმენტებისთვის და მე უკვე დაგამშვიდობებით. დამატებითი არგუმენტები, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს არის ენერგეტიკული უსაფრთხოება. აგრეთვე ეს არის თვითონ ჰესები, მცირე ჰესები არ არის მაინც გარემოსთვის მავნებელი, თუ ეს არის სწორად გაკეთებული, დიდი ჰესებს რა თქმა უნდა გავლენა აქვს. აგრეთვე არის სტაბილური და გრძელვადიან პერსპექტივაში თავისუფალი ბაზრის გაკეთების შემთხვევაში ჰესებს აქვს კიდევ ერთი ოპერაცია, რომელიც გამომჩა, რომ ეთქვა ჰესების საოპერაციო ხარჯები მით კაპიტალურ ხარჯებთან შედარებით საკმაოდ მცირეა. შესაბამისად, თუ თავისუფალი ბაზარი იქნება, მათ უფრო თამამად შეუძლიათ გაუძლონ კონკურენციას და გრძელვადიან პერსპექტივაში ფასი ეჭიროს. პერსპექტივა და ფასების ზრდის ალბათობა შედარებით უფრო დაბალი იქნება, თუ სხვა მაგალითად ისეთ სადგურებს განმავლეთებს, როგორც არის თბოსადგურები, ან თუნდაც იმპორტი, იმიტომ რომ იმპორტი ძირითადად თბოწყაროებიდან ჩვენ მეზობლებს აწარმოებენ ძირითადად თბო სადგურებიდან. აგრეთვე მაკროეკონომიკური ეფექტი დასაქმება მშენებლობის პერიოდში მაღალია, თუმცა ტექნოლოგიების გამარჯვების გამო უკვე მოქმედ ჰესეც ბევრი ხალხი აღარ არის დასაქმებული. თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანა, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ახალი პროექტი გარკვეულ ტექნოლოგიებს და ახალ კვალიფიკაციას გვაძლევს. მაკროეკონომიკურ ეფექტზე და ალბათ სუბკონტრაქტები დამხმარე ინდუსტრიების განვითარებაც, სუბკონტრაქტორი კომპანიები, რომლებიც გაჩნდებიან თუ დიდ ჰესებს უპირატესობა ექცევს საშუალებას იძლევა რეგულაცია და სეზონური, მაგალითად როგორიც არის ენკური. ჩვენ ენკურ ჰესები წარმოვიდგინეთ, რომ არ კონდეს, რომ არ აშენებულიყო, შედარებით უფრო ძიმე მდგომარეობაში იქნებოდა ელექტროენერგია ჩვენთან ბევრად უფრო ძვირი ეღირებოდა და ვერანაირი სხვა საშუალები ჩვენთან ფასის დაწევას და რეგულირებას ვერ შეეძლება. უღრმესი მადლობა, დაგემშვიდობებით აქ მომავალ შეხვედრამდე, ჩვენ კი შემდეგ თემაზე გადავიდეთ. ხო, უკვე სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ფუნქციონირებას ჰოლოგრამული მუზეუმი იწყებს, სადაც დამთვალიერებლებთ საშუალება ექნებათ საქართველოს სხვადასხვა ღირსშესანიშნაობა ინტერაქტიული და ფოტორეალისტური ჰოლოგრამული მოდელების დახმარებით იხილავთ. ასევე ტექნიკური ინსტალაციებით ქვეყნის სხვადასხვა ადგილებში მოგზაურობთ. ჰოლოგრამული მუზეუმის მუშაობის პროცესს ნინი ლონგურაშვილი ესწრებოდა. ნახოთ სტარტაპ საქართველოს მიერ დაფინანსებული პროექტის შესახებ სიუჟეტი. მე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ესე მინდა წარმოვიდგინე, ესე უფრო ხატავ რა. პირველ რიგში ეს მუზეუმი ფიზიკური მუზეუმზე მეტად არის კონტენტის მუზეუმი რა. ანუ რას ვაკეთებთ, ესე იგი ჩვენ როგორც კომპანია ამ ეტაპზე დაახლოებით 7 ობიექტი გვაქვს უკვე გაკეთებული, მაგრამ დაახლოებით 40-მდე ობიექტი არის საქართველოში, რასაც ჩვენ ვეძახით ლენდმარკებს, ანუ ღირსშესანიშნაობებს, საქართველოს ფიზიკურად ღირსშესანიშნაობებს, ისტორიულადაც, ოღონდ ვიზუალურადაც სანახავი უნდა იყოს. ამ წერტილებს ვასკანერებთ სამ განზომილებაში, სპეციალური ტექნოლოგიით, დრონებით, ფოტოაპარატებით, რაღაცებით ლაზერული სკანერებით, შიგნიდანაც და გარედანაც. აი მაგალითად წარმოვიდგინოთ ჯვარი. სამ განზომილებაში დასკანერებული, სადაც ყველა მხრიდან შეგიძლია მოუარო. ქართველისთვისაც კი საინტერესოა, ისეთი კუთხით შეგიძლია ნახო ის ადგილი, სადაც ნამყოფი ხარ არაერთხელ. აი ამ კონტენტის შექმნა და ამ კონტენტის ერთობლიობას ვეძახი მუზეუმს. ჰოლოგრამული მუზეუმი ქალაქის ტურისტულ ცენტრში განთავსდება და წარმოდგენილი იქნება ჰოლოგრამული მაკეტები, რომელიც გაფორმებული იქნება სხვადასხვა ანიმაციებით და აუდიო გახმოვანებებით. რისი მეშვეობითაც იქ მისულ სტუმრებს შეეძლებათ 360 გრადუსიან დიაპაზონში უყურონ, მიუახლოვდნენ მოდელების ცალკეულ ნაწილებს, ან მის პერსონაჟებთან შევიდნენ ინტერაქციაში. სარკე სტუდიაში დაიბადა ეს იდეა, ანუ სარკე ფილმების წარმოების და რაც ეს ტექნოლოგია სამგანზომილებიანი დასკანერების ტექნოლოგია შესაბამისად ჩვენი პროფესიული ინტერესიდან გამომდინარე განვითარდა რა რომ შეგვიძლია კინოში ეფექტისთვის ესეთი სკანირება მოვახდინოთ თუ კინოში შეგვიძლია მაშინ შეგვიძლია რომ ქართული ღირსშესანიშნაობებიც დავასკანეროთ რა უყოთ მე იმ ღირსშესანიშნაობებს მოდი ტურისტებს ვანახოთ აი ამ მარტივი ლოგიკით განვითარდა ჰოლოზეუმის იდეა მე უკვე სად როგორ და უკვე როცა ეს ამ ფორმაში
მივიდა, ხა განვითარდეს ხო, მაგრამ სახსრებთან არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კავშირში და ნუ იქიდან გამომდინარე, რომ ფიქრობთ, რომ თვითონ როგორც ბიზნესიც საინტერესო არის და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს სტარტაპ საქართველოსთვის და ამავდროულად პრინციპში ასე ვთქვათ, საზოგადო საქმეც ხო კეთდება, ცუდი ხო არ არის ის, რომ ჩვენი ღირსშესანიშნაობები დასკანერებული იყოს, ამას ხო მხარდაჭერა ჭირდება და ეთყობა ეს დაინახეს. მუზეუმში წარმოდგენილი იქნება 20-მდე საქართველოს ისტორიული და გეოგრაფიული ღირსშესანიშნაობებისა და კულტურული მემკვიდრეობების ამსახველი ჰოლოგრამული ექსპონატები. პროექტის ჯამური ბიუჯეტი 202.000 ლარია, საიდანაც სტარტაპ საქართველოს ინვესტიცია 100.000 ლარს შეადგენს. რამდენიმე კვირის წინ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა საქართველოში პირველად გაერთიანებული სამეფოს სავაჭრო წარმომადგენელი დანიშნა. ბრექსიტის პროცედურების პარალელურად ტერეზა მეიმ ქვეყნებთან, რომლებიც ინგლისისათვის საინტერესოა, ეკონომიკური ურთიერთობების უკვე დამოუკიდებლად დალაგებისთვის მუშაობს. ესეც ერთ-ერთი ნაწილი იყო. თავის მხრივ საქართველოს მთავრობასაც აქტიურობა მართებს იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ის სავაჭრო ურთიერთობები, რომელიც თუნდაც ევროკავშირის წევრობისას დიდ ბრიტანეთთან ჰქონდა. დიპლომატიური უწყება კონტაქტებს გაერთიანებულ სამეფოსთან აქტიურობს. მარკ პრიჩარდი იღებდა მონაწილეობას რამდენიმე დღის წინ ლონდონში გამართულ ვორდროპის სტრატეგიულ დიალოგში, სადაც ქართველი და უცხოელი ბიზნესმენები იყვნენ წარმოდგენილები. შეხვედრები გაიმართა საგარეო საქმეთა მინისტრმაც გამართა შეხვედრები. მენსონ ჰაუსში გამართული შეხვედრისას PR ჯგუფის წარმომადგენლისგან იყო მოწოდება ესტუმრონ საქართველოს, რომელიც ინვესტიციების განხორციელებისთვის საინტერესო ადგილია. მოკლედ, ქართული დიპლომატიის ელჩებს დიდი სამუშაო ელით, რა მიმართულებით აქტიურობს საგარეო უწყება და რა პერსპექტივები ჩანს ჰორიზონტზე, თამარ ბერუჩაშვილთან ვესაუბრებ ისევ Skype ჩატით. მოგესალმებით ქალბატონ თამარ. თამარ ბერუჩაშვილი არის საქართველოს ელჩი დიდ ბრიტანეთსა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოში. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ქალბატონ თამარ, პირველ რიგში მინდა გითხოთ იმ სამუშაოებზე, მოსამზადებელ პროცესებზე, რომელიც საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტს უკავშირდებოდა. ბატონი პრიჩარდის ვიზიტი უსწრებდა მას საქართველოში და წინასწარ ვიცოდით, რომ იქნებოდა ძალიან ბევრი შეხვედრა. დაესწრებოდნენ როგორც ქართველი ბიზნესმენები, ასევე ბრიტანული ბიზნესის წარმომადგენლები. რა გარემოში შედგა ეს შეხვედრა და რა ღონისძიებები იყო დაგეგმილი? სულ რამდენიმე დღეა ლონდონში დასრულდა მეოთხე სტრატეგიული ვორდროპის დიალოგი საქართველოსა და დიდ ბრიტანეთს შორის. ეს ვიზიტი იყო ძალიან წარმატებული და კიდევ ერთხელ დაადასტურა მაღალ დონეზე საქართველოსა და დიდ ბრიტანეთის მზაობა განავითარონ და გააღრმავონ ურთიერთობა ყველა მიმართულებით. სტრატეგიული პარტნიორობა ეს არის მეტი და უფრო აქტიური პოლიტიკური დიალოგი, ბრიტანეთის უფრო აქტიური მხარდაჭერა საქართველოს უმნიშვნელოვანეს თემებზე საერთაშორისო ორგანიზაციებში და ორმხრივ დონეზე და ამ ვიზიტის და შეხვედრის ვორდროპის დიალოგის განსაკუთრებით ამოყობდი ნამდვილად დიალოგს სავაჭრო ეკონომიკურ საკითხებში. დელეგაციას პირველად შეხვედრა ლონდონის სიტი მერის ისტორიულ რომელიც თავისთავად სიმბოლოა კომერციის განვითარების, სადაც შედგა სპეციალური ბიზნესის კვალი მაგიდა საქართველოს საკითხებზე. ის თითქმერისგან, რომელიც არის ლონდონის ბიზნესის ელჩი მთელ მსოფლიოში, ჩვენ მოვისმენთ ძალიან საინტერესო გზავნილები, კონკრეტულად ის, რომ საქართველო არის ყველა მიმზიდველი ქვეყანა ბიზნესის წარმოებისთვის რეგიონში და მე აქ გულისხმობ არა მარტო სამხრეთ კავკასიას, არამედ ეს ძალიან კარგი შესაძლებლობა საქართველოს წარმოეჩინა თავისი საინვესტიციო პოტენციალი, პოლიტიკა, ის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც დღეს მიმდინარეობს საქართველოში და ასევე ჩვენი მზაობა მაქსიმალურად განვითაროთ და ჩვენი კონკრეტული ნაბიჯები უკვე კონკრეტული ფუნქციონალური შედეგები იმისა, რომ საქართველო არის ქვეყანა, რომელიც მაქსიმალურად
გამოდი ამ კონკრეტიკაზე ჩავშალოთ, შემდგომ სხვადასხვა კითხვებით, რომელიც აქ დაგვიგროვდა და ძალიან ამ მიმართულებით მიმზიდველი. მადლობა ამ შესწავლისთვის, ახლა რამდენიმე კითხვით. თქვენ დაასახელეთ მიმზიდველობა ბიზნეს გარემოსათვის. რა მიმართულებებზეა საუბარი? იმ ანგარიშში, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე დაიდო, დასახელებული იყო ტურიზმი და ღვინო. ორივე მიმართულება ნამდვილად მნიშვნელოვანი არის, მათ შორის ტურიზმის შემავსებელი ღვინის ინდუსტრია და ასე შემდეგ. რითი ინტერესდებიან და რამდენად არის საინვესტიციო პოტენციალთან დაკავშირებით უკვე საუბარი? თქვენ რას თავაზობთ? ანუ თქვენი შეთავაზება რაზე არის და საპასუხოდ რაზე იღებთ მათგან აქტიურობას? ღვინო და ტურიზმი რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია და ორივე მიმართულებით სერიოზული ზრდა და ინტერესი გვაქვს. ბოლო 9 თვის მონაცემებით 32%-ით არის გაზრდილი ვიზიტორთა რაოდენობა დიდი ბრიტანეთიდან და ამას რასაკვირველია ძალიან შეუწყო ხელი პირდაპირ რეისების დანიშვნას საქართველოს თბილისის, ქუთაისსა და ლონდონის შორის. ღვინოსთან დაკავშირებით არის ძალიან სერიოზული ინტერესი და საელჩო აქტიურად მუშაობს ღვინის სააგენტოსთან ერთად და აქ ადგილზე ღვინის იმპორტიორებთან ასევე იმ სპეციალისტებთან, რომელიც ღვინის თემაზე განსაკუთრებულ პროპაგანდას ეწევიან და არიან ღვინის თემაზე მწერლები. საქართველოს ცოტა ხნის წინ საქართველოს საელჩომ მოაწყო პირველი მსოფლიო პრემიერა ლონდონში, რომელსაც ჰქვია ღვინის ნულოვანი მერიდიანი და რომელიც კონკრეტულად წარმოაჩენს სწორედ ქართული ღვინის ისტორიას და ეს იყო ძალიან სერიოზული, ასევე ინტერესის საგანი, როგორც იმპერატორებისგან, ასევე იმ სპეციალისტებისგან, რომლებიც წერენ ღვინოზე, რომელიც საუბრობენ ღვინოზე და ეს საქართველოს არა მარტო ღვინის, არამედ მიმზიდველობის იყო თუ არა სხვა თემებითაც დაინტერესება, სხვა მიმართულებებით. იცით, ჩვენი ურთიერთობა ეკონომიკის ეს არ არის ღვინო, ეს არის და ტურიზმი, რასაკვირველი, ეს არის სრულად ახალი თემები, რომელიც გაჩნდა სწორედ ის შეხვედრის დროს, ეს არის მაგალითად თანამშრომლობა ინოვაციების სფეროში, ხელშეკრულება საქართველოში სტარტაპების დაარსების განვითარების და ამ მიმართულებით ბრიტანული ნოუ-ჰაუს გამოყენება. ეს არის ასევე კრეატიული ინდუსტრიის რომელშიც ბრიტანულ ნოუ-ჰაუს სოფლიოში ბადალი არ ყავს და რასაკვირველია, ეს არის ძალიან სერიოზული ინტერესი ბრიტანეთის ბიზნესის ჩართვისა კომერციის, ინფრასტრუქტურის, განათლების სფეროში და ზოგადად ყველა დიდი პოტენციალის გამოყენებისა, რომელიც დღეს არსებობს. ქავდათამარ, ძალიან მაინტერესებს თქვენ რას თავაზობთ იმ კოზირად, რაც აი ასე რომ ვთქვათ, საქართველოსთვის, რატო უნდა დაინტერესდნენ ინვესტორები საქართველოთი? თქვენი პოზიცია მაინტერესებს, თქვენი პოლიტიკა მაინტერესებს და თქვენი დიპლომატიის მიმართულება მაინტერესებს. რა არის თქვენი მთავარი გზავნილი მათთვის? რა უნდა იყოს მომხიბვლელი? მთავარი გზავნილი როგორც საქართველოს საელჩოსი დიდ ბრიტანეთში და ის გზავნილები, რომელიც გაჟღერდა ამ შეხვედრების დროს, ის საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობა, საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობა, ასევე ის ფუნქციონალური შესაძლებლობები, რაც საქართველოს საშუალებას აძლევს თავისი განვითარებული ინფრასტრუქტურით, ასევე სავაჭრო რეჟიმებით, რომელიც რეგიონში ყველა ქვეყანასთან და ასევე რეგიონის გარეთ ჩინეთთან იწყება ლაპარაკება ინდოეთთან, მას ძალიან მიმზიდველად ხდის სწორედ ბიზნესის წარმოებისთვის და საქართველოს დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო-ეკონომიკური პლაცდარმი ბრიტანეთისთვის, რომელიც ეძებს ახალ ბაზრებს. თქვენ ახსენეთ წარდგენაში ბრექსიტი, წარმოუდგენელია დღეს ბრიტანეთზე ილაპარაკო და არ შეეხო ბრექსიტს. ეს ბრექსიტს ესეც მნიშვნელოვანი თემა იყო სწორედ ქართულ-ბრიტანულ ეკონომიკურ დიალოგში. მოგეხსენებათ ახალი სავაჭრო ურთიერთობების ჩამოყალიბება, ახალი სავაჭრო ხელშეკრულებების გაფორმება, ეს იქნება უპირველესი ამოცანა ქართული კომერციული დიპლომატიის ამოცანა და ამ მიმართულებით სწორედ ლონდონში შეხვედრა დაიწყება უკვე დეკემბრიდან. დიალოგი იმის თაობაზე, თუ როგორ თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობები, რაც დღეს საქართველოს აქვს.
ასოცირების ხელშეკრულების და ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის ფარგლებში უკვე დიდ ბრიტანეთთან ორმხრივ დონეზე და მე დარწმუნებული ვარ, საქართველოს იქნება ერთ-ერთი თუ არა პირველი ქვეყანა, რომელთანაც ბრიტანეთი გაფორმებს ახალ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას მას შემდეგ, როცა გაირკვევა მისი ურთიერთობები ევროკავშირთან და ბრექსიტის პროცესის ხელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც ეფუძნება საერთო ინტერესს გასაგებია. ორი-ოთხ კითხვა დაგვრჩა კიდე და ეხლა თავამად თუ შეიძლება. ქალბატონ თამარ, ბოლო კითხვას დაგისვამთ. ჩემგან კონკრეტულად თუ შეგვიძლიათ რომელიმე ჯგუფზე ან ინდუსტრიულ წარმომადგენელზე ან ბიზნესმენზე დღეს გავაკეთოთ თქვენი მხრიდან პროგნოზი, ან უბრალოდ ინფორმაცია გავუზიაროთ საქმიანი დილის მაყურებელს, ვისგან ველოდებით გამოხმაურებებს ამ შეხვედრებიდან გამომდინარე, ვის შეიძლება ქართული ბაზრით დაინტერესდეს და იმ საინვესტიციო გარემოთი უკვე ადგილობრივად ლოკაციურად საქართველოში რომ რაღაცა თქვათ ან წარმომადგენლობა ყავდეს ან რაღაც გავსი. ამ შეხვედრების შედეგი გარდა იმისა, რაც მოგვეუბნეთ, არის ის, რომ 26-28 ნოემბერს უკვე საქართველოში გამოემგზავრება ბრიტანეთის ბიზნესმენთა ჯგუფი. შეისწავლიან საქართველოში კონკრეტულ შესაძლებლობებს და ეს იქნება კონკრეტული დიალოგის რომელიც მათ ინტერესებს და მეორე ეს იქნება გაგრძელება ამ დიალოგის უკვე ლონდონში 20 ნოემბერს შედგება ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკის შენობაში სპეციალური დიდი კონფერენცია საქართველოს ინვესტიციის პოტენციალის შესახებ რომელსაც რომლის ორგანიზაციის უკვე 1 წლის განმავლობაში ახორციელებდა საქართველოს საელჩო. მოგეხსენება დიპლომატია ქმნის შესაძლებლობებს და ეს არ არის მარტო პოლიტიკური დიალოგი, ეს არის ახალი პლატფორმების გამოყენება, როგორც არის მაგალითად სავაჭრო პალატები და აქ საელჩო თანამშრომლობის შედეგად უკვე კონკრეტული კავშირები დამყარდა შოტლანდიის, უელსის, გიბრალტარის სავაჭრო პალატებთან და მალე გაფორმდება სპეციალური მემორანდუმი. დარწმუნებული ვარ ამ შესაძლებლობებს, როგორც ბრიტანული, ასევე ქართული ბიზნესი ძალიან აქტიურად გამოიყენება. მადლობა. ქალბატონ თავი, თქვენ ახსენეთ ბრექსიტი. დიდ ბრიტანეთს უწევს ახალი სავაჭრო ხელშეკრულების დადება, თვითონ ევროკავშირთან ახალ პირობებზე ლაპარაკი. ვარაუდობენ, რომ თუ არ ვცდები 2 წელი იგივე ძველი პირობებით იქნება, მაგრამ მე პრინციპულად ახალ გადაიხედება, ბრიტანეთს უნდა რომ არ გადაიხედოს. ამ მოვლენების შუქზე, აი საქართველოს რა შესაძლებლობებსაც აძლევს, იქნება ეს თქვენ რაც ახსენეთ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ჩინეთთან და იგივე DCFTA როგორ შეუძლია ბრიტანეთს ეს გამოიყენოს? მე უკვე ამ თემაზე ვისაუბრე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ პროცესი, რომელშიც დღეს ბრიტანეთია ჩართული, ეს არის რთული, ძალიან უპრეცედენტო და საკმაო ენერგიას და პოლიტიკურ კაპიტალს მოითხოვს, როგორც ევროკავშირში და ასევე ბრიტანეთში, მაგრამ ამოცანა არის ნათელი. ბრიტანეთის მოსახლეობა მიიღო გადაწყვეტილება და 2019 წლის მარტში ევროკავშირი დიდი ბრიტანეთი დატოვებს. შესაბამისად, უმნიშვნელოვანესია ეს პროცესი, როგორ მოხდეს საერთო ევროპული ეკონომიკური და როგორ ჩამოყალიბდეს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, როგორც თვითონ ევროკავშირის ქვეყნებთან ცალკეულ და ასევე საპარტნიორებთან. საქართველოს ამ პროცესში უკვე ერთვება. პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღებულია და ჩვენ ერთობლივად ვიწყებთ მოლაპარაკებას მე მინდა რომ აი სანამ ეს ბრექსიტის კითხვა იქნებოდა, ქალბატონ თამარ, თქვენ გსურდათ ცალკე აღინიშნათ იმასთან დაკავშირებითაც მინდა რომ აზრი დაასრულოთ და ასევე ლონდონმა მოავლინა სავაჭრო წარმომადგენელი საქართველოში აი ამ თემაზე ცოტა უფრო მინდოდა ცალკე აღნიშნა რომ უკვე არსებობს პრაქტიკული ინსტრუმენტები, სწორედ ამ შესაძლებლობების პრაქტიკულ ჭრილში გადასაყვანად და ეს არის
დიდი ბრიტანეთის მხრიდან პრემიერ-მინისტრ მეის მიერ დანიშნული სავაჭრო წარმომადგენელი, რომელიც პირველად მოხდა საქართველოში და ზოგადად რეგიონში, რაც მიუნიშნებს იმას, რომ ბრიტანეთი იმ პროცესში, როცა ეძებს ახალბაზრებს და ამყარებს ახალ სავაჭრო ურთიერთობებს Brexit-ის შემდგომ პერიოდში განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს სწორედ საქართველოს. და მეორე უკვე გადაწყვეტილება მიღებულია და საქართველოს მხრიდანაც მალე ცენტრალურ დედაქალაქებში მოვლინებული იქნება კომერციული ატაშეები, რომლებიც გააქტიურებს ასევე ამ მიმართულებით საქმიანობის წარმართვას ჩვენი ინტერესის პერსონიფიცირება დიდ ბრიტანეთში ჩვენი კომერციული ატაშესი, რომელიც ფაქტიურად ერთ-ერთი ცენტრი არის განსაკუთრებით ლონდონზე ვსაუბრობ ამ შემთხვევაში, შეგვიძლია უკვე ქალბატონ თამარ, ანუ არის ჩამოყალიბებული პერსონა. ეს პროცესი დაწყებულია, კანონმდებლობა მიღებულია, მე როგორც რაც ცნობილია უკვე დაწყებულია შერჩევის პროცესი და უკვე მომავალის დასაწყისში უნდა განისაზღვროს პიროვნება, რომელიც დაიწყებს უღრმესი მადლობა ქალბატონ ელჩს. დიდი მადლობა. საქართველოს ელჩი დიდ ბრიტანეთსა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოში თამარ ბერუჩაშვილი გვერდებოდა Skype-ით. დარწმუნებული ვარ, რომ ტრადიცია, რომელიც საქმიანმა დილამ დაამკვიდრა ელჩებთან საუბრისა გაგრძელდება. ქალბატონი თამარი ტრადიციულად ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მოსაზრებაა და მოხარული ვიყავით, თუნდაც ჩემგან მინიმალურ დონეზე ამ ჩართულობით დარწმუნებული ვარ, რომ მისი ნარატივით გვანცალაღიძეც დაინტერესდება. უახლოეს მომავალში მით უმეტეს ესეთი ბევრი საქმიანი დეტალი და პროექტი გვაქვს სასაუბრო. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე და გადაცემის ბოლოს შოთა და ანა უკვე გაუძღვებიან ბოლო ბლოკს, რომელიც განსაკუთრებით საინტერესოა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით მაგარი სტუმრები იქნებიან აქ. ფერადი წინდები მოსაწყენი წინდების ნაცვლად. ამ პროდუქტს ალტერსოქსი წარმოგვიდგენს, ბრენდი, რომელიც ბაზარზე წელიწად ნახევრის წინ გამოჩნდა და დღეს ერთ-ერთ წარმატებულ მეწარმეთა სიაში სახელდება. ალტერსოქსის დაფუძნების ისტორიასა და სამომავლო გეგმებზე დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. მოსაწყენი წინდების მხიარული ალტერნატივა, ასე იშიფრება ხინკლებითა და ფიროსმანის მებადურით გაფორმებული წინდები, რომელსაც საქართველოში ყველა ალტერსოქსის სახელით ვიცნობთ. ეს არის ბრენდი, რომელიც დამზადებულია საქართველოში და თანაც სიყვარულით. ეროვნული მოტივებითა თუ ინდივიდუალური დიზაინით შექმნილი წინდების ბიზნესი წყვილს ნინა მენთეშაშვილსა და რეზი ბესელაშვილს ეკუთვნის. იდეა წელიწად ნახევრის წინ გაჩნდა და მალევე დაიწყეს ინფორმაციის მოკვლევა. საქსოვინედლეულის ძებნა, სასაჩუქრეშა ფუთვის დამზადება და საბოლოოდ წარმოებაში ჩაუშვეს. სიახლემ გაამართლა, ფერადი წინდები ბაზარზე აქტუალურ ტრენდად იქცა და სასურველ სასაჩუქრე ნივთადაც გადაიქცა. ამბობენ, რომ მუშაობის პროცესი საკმაოდ რთულია და სპეციფიურ ცოდნას მოითხოვს. დასაწყისში იხატება მოდელი, შემდეგ იქსოვება, საბოლოო შედეგი კი იტესტება. ასე შეიქმნა ბრენდი, რომლის მიზანიც წელიწადის ნებისმიერ დროს ერთმანეთისათვის პოზიტიური განწყობის გაზიარებაა. ჩვენი პირველი ფილიალი, რომელიც გავხსენეთ ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრში, იყო ერთადერთი ჩვენი გაყიდვების წერტილი, ესე ვთქვათ, რაც ჰქონდა. ყავდა ორი თანამშრომელი და დანარჩენს ყველაფერს ვაკეთებდით ჩვენ თვითონ, მე და რეზი. და მე უკვე ეტაპობრივად ფაქტიურად ისე გამოვიდა, რომ ყოველ 2 თვეში ერთხელ გვემატებოდა ახალი ფილიალი მოთხოვნა გამომდინარე. თავიდან ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ბარიერი, რაც ესე ცუდად და მკაფიოდ მახსოვს, არის სავაჭრო ცენტრებთან ურთიერთობა, იმიტომ რომ არავინ არ იცოდა ვინ ვიყავით, არავინ არ იცოდა ალტერსოქსი და თან მსგავსიც არაფერი არ იყო ბაზარზე. მსგავსი ბრენდია, ვერ წარმოედგინათ, რომ თქვათ ეს კარგად იმუშავებდა, ცუდად იმუშავებდა, ანუ ძალიან ეჭვის თვალით გვიყურებდნენ და ზოგადად ბევრ სავაჭრო ცენტრს არც კი უნდოდა, რომ ჩვენ თავიდან თქვათ მათთან გვეთანამშრომლა და აი ეგ იყო ერთ-ერთი, ანუ რეალურად ის ვიგრძენია, როცა არავინ არ გიცნობდა, როცა ცოტა განსხვავებულს აკეთებ რაღაცას, ამის მიღება ადამიანებს შევა გაუჭირდეთ თავიდან, ხო და მე უკვე როცა გაგვიცნეს, მე თვითონ გვირეკავდნენ, რომ მოდით და ჩვენთანაც გვიტყვი, რომ მე უკვე დაინახეს, რომ თურმე კაი იდეაა და თურმე კარგად მუშაობს.
წარმატება შეიძლება მოიპოვო ყველაფერში, გააჩნია რა კუთხით შეხედავ იდეას. სწორი ბიზნეს მოდელისა და შრომის შემთხვევაში კი წინდასაც შეუძლია ბაზარზე ერთ-ერთ ყველაზე მოთხოვნად მეწარმედ გაქციოს, რომლის ნათელი მაგალითი სწორედაც რომ ალტერსოქსია. დღეს ბრენდი აერთიანებს თბილისში 5 ფილიალს, ბათუმსა და ქუთაისში კი ჯერჯერობით თითოს. თუმცა გარდა ამისა, სტენდები დგას თითქმის ყველა ტურისტულ ადგილასა და სუვენირების მაღაზიებში მთელი საქართველოს მასშტაბით. ხოლო უახლოეს მომავალში ალტერსოქსის წინდების შესაძლოა საერთაშორისო ბაზარზეც ვიხილოთ. თავზე რომ ეხსნება სავაჭრო ცენტრი, დიდი სურვილი გვაქვს იქ თუ შედგა პარტნიორობა, იქაც იყოს ალტერსოქსის წინდები წარმოდგენილი. მეორე გეგმა არის ის, რომ პრინციპში უკვე წელიწად ნახევარი გავიდა რაც ვარსებობთ, რაც გამოცდილება შევიძინეთ. ახლა ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ გავიდეთ ექსპორტზე, ანუ გავიტანოთ ალტერსოქსის საზღვარგარეთ. რამდენიმე დაინტერესებული პირი არის. პრინციპში უკვე ერთ-ერთ ქვეყანაში თითქმის შეიძლება ითქვას, რომ გასულები ვართ და როგორც კი გავალთ ეს ყველაფერი რომ შესრულდება, მე უკვე ამაზე განვაცხადებთ ამის შესახებ. რაც შეეხება უშუალოდ კოლექციაში შემოვალ სიახლეებსა და სამომავლო გეგმებს, ბრენდი არ ღალატობს პრინციპს, რომელიც გულისხმობს მუდმივ განვითარებასა და განახლებას. ახლახანს ჩაეშვა ჰარი პოტერისა და გრიფინდორების პრინტით გაფორმებული წინდები. საახალწლოდ კი უკვე დაიწყეს თემატურ პროდუქტზე მუშაობა. თუმცა გარდა წინდებისა ასევე იგეგმება კიდევ სხვა დამატებითი აქსესუარების წარმოებაც. საწყანი ეთერი ნამდვილად არ გულდება წინ. იმას ვთქვით რუსკა ქურდოვაინძეს, TBC ბანკის ბიზნესის მხარდაჭერის პროექტების მენეჯერს, ნინა მენთეშაშვილს, ალტერსოქსის დამფუძნებელს და მასთან ერთად ასევე ამავე კომპანიის ალტერსოქსის დამფუძნებელს რეზი ბესელაშვილს. თუმცა სანამ გადავალთ ალტერსოქსზე, იქამდე რუსკასთან მინდა კითხვა დავსვა. ეს ადამიანები არიან ერთ-ერთი მათგანი, ვინც მოხვდნენ ფინალისტებს შორის და მოდი დაჯილდოებაზე ვიკითხავ პირველ რიგში. როგორ მოხვდნენ ესენი იქ და რას გვიმზადებ დაჯილდოებისათვის? პრინციპში ვიცით უკვე ვინ არიან ფინალისტები და არჩევანი ძალიან საინტერესო უნდა იყოს. გამარჯობა, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. 6 ნომინაციის მიხედვით ფინალისტები ბიზნეს დაჯილდოების უკვე ცნობილი არიან და პირველ რიგში მინდა მივულოთ ალტერსოქს. და მინდა აღნიშნო ის, რომ ფინალში გადასვლა და მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ ამ კომპანიამ კონკრეტული პროდუქტის მიმართ საზოგადოების დამოკიდებულება ქცევა და კულტურა შეცვალა ძალიან მოკლე ვადაში. და ასევე ძალიან მოკლე ვადაში შეძლო ის, რომ მიაღწია ქართულ ბაზარზე აი ამ ხელად ცნობადობა მოიპოვა. 6 ნომინაციის მიხედვით უკვე ცნობილი არიან 3 ფინალისტი და ერთი, რომელიც არის წლის სტარტაპერი, გამოვლინდება ხმის მიცემის პრინციპით, დაახლოებით ნოემბრის ბოლოს დაიწყება ეს ხმის მიცემა. წარმატების გაზიარების პროცესი ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი არის, როდესაც ამ პროექტის პარალელურად შეგვიძლია, რომ ის ადამიანები, ვინც ამ კონკურსში იღებდნენ მონაწილეობას და ჯერ ისევ არიან კონკურსანტები, საზოგადოებას გაუზიაროთ. თქვენი მიზანი რა იყო, როდესაც პრინციპში ხა ალტერსოქსის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათ ცნობადობა არ აკლდათ. იმიტომ ძალიან პოპულარულები იყვნენ ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში, მაგრამ მაინც რატომ გადაწყვიტეთ, რომ უკვე მეორე წელია წარმატების გაზიარებაში ჩართულები ყოფილიყავით და სხვა პატარა ბიზნესებისათვის მიგეცათ ასეთი შანსი? გეტყვით ახლა. ზოგადად TBC ბანკის მისია შექმნას ახალი შესაძლებლობები ხალხის და ბიზნესის წარმატებისთვის. აი სწორედ ეს კონცეფცია აქვს ბიზნეს დაჯილდოებასაც, ეს არ არის უბრალო კონკურსი, ხო, რომ ვიღაც გამოვლინდებიან ფინალისტები, მერე გამოვლინდება გამარჯვებული, ჩატარდება რამდენიმე ღონისძიება და ასე შემდეგ. რეალურად ეს არის კონცეპტუალურად ბიზნეს დაჯილდოება, ეს არის შესაძლებლობების, წარმატების შესაძლებლობების პლატფორმა. რატო? ეხლა ანუ სლოგანიც ამას ემსახურება, გააზიარე წარმატება, რომ უკვე შემდგარი ბიზნესები საკუთარი წარმატების და გამოცდილების გაზიარებით ხდებიან სტიმული და ინსპირაცია დამწყებებისთვის. და როდესაც სტიმული ხარ სხვებისთვის, ეს უკვე მართლა წარმატებაა და ეს უკვე ძალიან მაგარია, იმიტომ რომ რეალურად ბუსტავს საზოგადოებაში ბიზნესის კეთების თემას და თქვენ რატომ გაგიჟდათ იდეა, რომ ამ კონკურსში მიგეყოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ იგივეს ვიტყვი აქაც არ გაკლდათ პოპულარობა, ცნობადობა, წარმატების ხარისხი, რატომ გადაწყვეტეთ, რომ ყოფილიყოთ კონკურსანტები? ხო, ესე იგი, რატო გადავწყვიტეთ? ჯერ ერთი, იმიტომ რომ ვფიქრობ, აი ხა რუსკამ რაც თქვა, რომ სტიმულის მომცემია ძალიან დიდი, როცა რაღაც მსგავს ღონისძიებაში იღებ მონაწილეობას. მეორე ის, რომ ჯერთი ცნობადობა ზედმეტი არასდროს არ არის და ჩვენ პრინციპში წელიწად ნახევრის წინ შემოვედით ბაზარზე, მაინც პატარა კომპანია ვართ, ახლები ვართ, ესე ვთქვათ და ყოველ წელს თქვათ მსგავს ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება ჩვენთვის და ჩვენი ცნობადობისთვის მხოლოდ და მხოლოდ სარგებლიანია.
ასევე იმიტომ რომ იმის გარდა რომ თქვა შეიძლება მიიღო მონაწილეობა და ან გაიმარჯვა და ან არ გაიმარჯვა ეს კიდე ცალკე საკითხია ძალიან ბევრ საინტერესო კომპანიას ხვდები ძალიან ბევრ ახალ ადამიანს ახალ ბიზნესს იცნობ თუნდაც იმ ღონისძიებებზე რასაც ბიზნეს დაჯილდოების ფარგლებში ესწრები აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი კუთხე აქვს რის გამოც საინტერესო იყო ჩვენთვის აქ მონაწილეობის მიღება თქვა ცნობადობის გაზრდის გარდა პატარა კომპანია ვართ რას ნიშნავს ამდენ პროდუქტს ყიდით ხო უკვე რამდენი ადამიანი მუშაობს თქვენთან საწარმო პროცესი რო აღწეროთ ეს საინტერესოა როგორ ხდება ჩვენთან ამჟამად მუშაობს 20-მდე ადამიანი, თითო ფილიალში 2 ადამიანი განაწილებული, ასევე ოფისშიც 2 ადამიანი გვყავს, პლუს ბუღალტერი. პატარას მაინც ვეძახით დიდ კორპორაციებთან შედარებით. დიდ კორპორაციებთან შედარებით ბიზნეს თუ შეიძლება დაიყოს თქვა პატარა საშუალო და დიდ ბიზნესებად. საშუალო ბიზნესებიც კი ეს ოფიციალური განმარტებით ჩვენზე უფრო დიდები არიან. რაც შეეხება საწარმოო პროცესს, არის ეს თქვათ ჩვენ ყავს ეს თქვათ პარტნიორი ფაბრიკა, რომელთანაც ეს თქვათ თანამშრომლობთ. ჩვენ ეს ვქმნით დიზაინს, რაღაც იდეები მოგვდის თავში, შემდეგ ხდება სპეციალურ ფორმატში ამ დიზაინების გადატანა, ხდება ნიმუშების გაკეთება, ფერების შერჩევა, არის ძალიან დიდი კატალოგი ძაფის, ანუ ბამბის ძაფის ფერების და შემდეგ ეს ყველაფერი როდესაც უკვე შედგება, იქსოვება ნიმუში, ხდება ამის გამოცდა, თქვათ როგორი არის ნახატი, როგორ დაჭდა და ამ შემდეგ და თუ შევთანხმდით ამაზე, მე უკვე მიდის რაოდენობაში ქსოვა. ფინანსებზე მინდა გითხოთ, რამდენი დაგჭირდათ საწყისი თანხა იმისათვის, რომ სურვილი გაქციათ რეალურ ბიზნეს ნაწილად და თუ არ არის საიდუმლო წლიურ ბრუნვას დაახლოებით 2017-ში რამდენი დახურავთ? რამდენი დავხუროთ არ ვიცი დამოკიდებული არის ახალი წლის პერიოდზე, როდესაც გაყიდვების დიდი ნაწილი მოდის დეკემბერზე. ეს კონკრეტულ ციფრების დასახელებისგან თავი შევიკავებ, რაღაცა ჩვენთვის საწყისი მითხარით, ანუ ეს თქვენი რესურსი გეყოთ იმისათვის, რომ ბიზნესი დაიწყოთ? არ ძალიან პატარა რესურსით დავიწყეთ, შემიძლია ის თქვა, რომ ეს იყო ჩვენი დაგროვებული, ესე ვთქვათ, რაღაც დანაზოგი და ჩვენი ოჯახის წევრების დახმარება და ერთ-ერთი განათქმით მოხდა ჩვენ ქორწილში რაც გვაჯუქეს ფული ის ფული შევინახეთ და ის დავამატეთ და აი რაღაც აიგეთ მცირე ფინანსებით დავიწყეთ აი ის გააკეთეთ ფერადი ჭრელი ნასკები ეს იყო ტურისტებისთვის სასაჩუქრეთ ბოდიში ეს იყო ბოდიში ეს იყო ტურისტებისთვის სასაჩუქრეთ უბრალოდ ქცევა გინდოდათ რომ შეგეცვალათ ანუ ტურისტები ჩვენი პირველი ესე ვთქვათ პირველადი სეგმენტი არ იყო როცა ვქნიდით ალტერსოქს პირველ რიგში ქონა გათვლილი საქართველოსზე და ქართულ ბაზარზე და ყველა ადამიანზე ვისაც უნდა რომ თავისი თავი ვთქვათ გამოხატოს ისე თუნდაც ისეთ პატარა აქსესუარში როგორც არის წინდა და რეალურად არის კიდევაც წინდა გამოხატვის საშუალება როგორც ვთქვათ ნებისმიერი ვთქვათ საათი ან ნებისმიერი სხვა აქსესუარი უბრალოდ რაღაცა არ ქონდა ეს დატვირთვა ამ პროდუქტს, რაღაც ყველას უმეტესად აცვია, ეცვა, შავი, მუქი ფერის წინდა და ჩვენ მოგვინდა რომ რაღაცა გაგვეხალისებინა ადამიანები, შეგვექმნა ესეთი პროდუქტი, რომელიც მათ ყოველდღიურობას გაახალისებდა და შემდეგ უკვე იქიდან გამომდინარე რომ თქვა ქართული თემატიკა გავაკეთეთ, იგივე ხინკლები ვახსენეთ, ფიროსმანი, ჩოხა და ასე შემდეგ. უკვე ბუნებრივად მიება ამას უკვე ტურისტების სეგმენტიც, რომლებიც ზაფხულში, თქვათ იგივე თბილისშიც, ბათუმშიც, ყაზბეგში, მესტიაში ძალიან დიდი რაოდენობით ყიდულობენ ჩვენ წინდებს როგორც სუვენირს საქართველოსდან, ან როგორც საჩუქარს. ხო და სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით გეგმებიც ახსენეთ. როგორ არის ეს გაფართოების მოდელი? ის მაინც გაგვიმხილეთ მეზობელი ქვეყნებით იწყებთ თუ შორეულით და მომავალი წლის გეგმები ამ მიმართულებით. ბატონო. ესე იგი, როდესაც აქ ბაზარზე მეტაკლებად ფეხი მოვიკიდეთ და გავფართოვდით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სურვილი გქონდა, რომ უცხოეთშიც გავსულიყავით, დაინტერესება სხვადასხვა პირის განმოდის მუდმივად. მაგალითად, მცირე რაოდენობით ეხლაც იყიდება ნიუ-იორკში, ბრუკლინში ერთ-ერთ მაღაზიაში, იყიდება ბერლინში, ქართული პროდუქტების ონლაინ მაღაზიაში. სხვათა შორის წელს ძალიან ბევრი სტუმარი ყავდა ირანიდან და ორი ძალიან კარგი ადამიანი გვესტუმრა ჩვენ და ძალიან დიდი სურვილი გამოთქვეს, რომ ირანშიც გაყიდულიყო ჩვენ წინდები და რაღაც რაოდენობა წაიღეს.
და ეხლა უკვე ეს თქვათ მეტნაკლებად ოფიციალურად ერთ-ერთ ქვეყანასთან უკვე ვასრულებთ მოლაპარაკებას და კონტრაქტზე ხელის მოწერის თქვათ ეტაპს და შემდეგ უკვე გავალთ იქაც ეს არის საუბარია ქსელზე რომელიღაც სხვა ქვეყანაში ან ქსელზე თუ მაღაზიაში ფრენჩაიზის ტიპის თანამშრომლობაზე არის ახლა ლაპარაკი რა ანუ ალტერნატივის სახელით ხო მე წარმატებას გისურვებთ და სანამ დაგემშვიდობებით რუსკას მინდა კიდევ ერთხელ ვკითხო იმ ნომინანტების გარდა რომელიც ცნობილი არის ვიცი რომ არ შესაძლებელი არის საკუთარი სიმპათიის დაფიქსირება ვებგვერდზე როდემდე შეგვიძლია აზარტულ ნაწილში ვიყოთ ჩვენც ჩართულები გარდა აზარტული მოლოდინისა გამარჯვებულების გეტყვით ერთი ნომინაცია გვაქვს წლის სტარტაპერი რომელსაც გამოავლენს ხალხი და ხმის მიცემის პროცესი დაიწყება ნოემბრის ბოლოს დაახლოებით 2 კვირა გაგრძელდება და თვითონ გალადაჯილდოებაზე გამოვლინდება უკვე გამარჯვებული ხალხი ხმის მიცემით აი წინასწარ კიდევ რას გეტყვი ამ დაჯილდოებასთან დაკავშირებით რა შეგიძლია რომ გაგვიზიარო იმ წინა პერიოდზე მათ შორის რომელიც საკმაოდ აქტიური იყო გეტყვით ანუ უკვე დაახლოებით 1200 წევრამდე მაქვს ანუ ამ ბიზნეს სოციუმის წევრები უკვე დაახლოებით 1200 კომპანია შაშან 523 დარეგისტრირდა და წელს თითქმის ყველა ახალი იყო ნუ რამდენიმეც გარდა 671 კომპანია იყო დარეგისტრირებული თავიდან როცა ვშვებდით ამ გაზიარე წარმატების ფოტოკამპანიას ნამდვილად არ გვეგონა რომ ესეთი გამოხმაურება ექნებოდა ამას ესეთი ჩართულობა ამ ხალ რიცხვი ექნებოდა და ფაქტი და უკავშირი ის არის რომ შემდგარ ბიზნესაც და დამწყებსაც უნდათ საკუთარ წარმატებაზე საუბარი და საკუთარი წარმატების და გაზიარების გამოცდილება. შემდეგ ნაბიჯებს დავაანონსებ და ვიტყვი რომ ეხა გალადაჯილდოებამდე იქნება ფინალისტების აქტიური მედია მხარდაჭერა თითოეულ ფინალისტზე გადაიღებს TBC ბანკი და ჯეოსელი საიმიჯო ვიდეო რგოლს ასევე 2 კვირით ადრე იქნება სტარტაპერის ხმის პროცედურა და ეს პროცესი დაანონსდება, ხოლო დეკემბრის შუა რიცხვებში უკვე იქნება გალადაჯილდოება. მერე გამარჯვებულების მედია კამპანია. Mygps-ით დავიწყეთ, ალტერსოქსით ვასრულებთ დღევანდელ პარასკევის საქმიანობას. კიდევ ბევრ საინტერესო ისტორიას გაგიზიარებთ, წარმატების ისტორიებს, რომელთვისაც მადლობა TBC ბანკს და ჯეოსელს, რომ გვეძლევა საშუალება ასეთი ადამიანები ვიპოვოთ, გავიზიაროთ და თქვენც გაგიზიაროთ მათი ისტორიები. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. ინტერვიუს ბოლოს თუ გინდათ წინდები გავუცვალოთ. ბატონო. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ. ასეთი იყო დღევანდელი საქმიანი დილა. მე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ, თუმცა იქამდე ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემები ისევ გააგრძელებენ თქვენთვის საინტერესო რესპონდენტების გაცნობას. სულ რამდენიმე წუთში გვანცალაღით და შემოგვიერთება ქალების ნარატივით და აუცილებლად უნდა დაელოდოთ დღევანდელ საქმის კურსს და საღამოს შემაჯამებელ მთავარ სიახლეებს ბიზნესსა და ეკონომიკაზე ასე 22 საათსა და 45 წუთზე ისევ საქმის კურსის ეთერით. ბედნიერი უქმეები.